საღამშვიდობისა, მეგობრებო, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. სანამ დავიწყებდით ჩვენს ღონისძიებას, მანამდე აქ პატივსაცემ ადამიანებს ვესაუბრებოდი და მათ მითხრეს, რომ საკუთარი წიგნების პრეზენტაციაზეც აღარ დავდივართო. იმდენად გაძნელებულია ხოლმე ესე შეკრება, ერთმანეთის ნახვა, საუბარი, მაგრამ მაინც აუდიტორია სავსეა. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს გადავლახეთ, ეს წინაღობები ერთად მოვიყვარეთ თავი და ეს უკვე კარგი დასაწყისია და მე იმედი მაქვს, რომ კარგი სასიამოვნო ერთმანეთს რო გავახარებთ, ისეთი საღამო გვექნება. რატომ ვიკრიბებით აქ ამ დარბაზში? რატომ შევიკრიბეთ აქ ამ დარბაზში? მიზეზი მარტივია, ჩვენ საზოგადოებას უნდა წარუდგინოთ ალბანახი ჩვენი სამყარო. ჩვენი სამყაროს ისტორიის შესახებ ალბათ მისი მთავარი რედაქტორი შიგადაშიგ მოგვიყვება ხოლმე. მე უბრალოდ გეტყვით, რომ ჩვენი სამყარო გახლავთ ალბანახი, რომელსაც გამოსცემს კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტი. მას სადამე ეს არის ალბანახი კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტის სმენელებისთვის და ჩვენი გულშემატკივრებისთვის, მეგობრებო. ანუ ჩვენი მთავარი მიზანია, რომ სახალხო უნივერსიტეტში სტუდენტები არ მოვიდნენ მხოლოდ ლექციების მოსასმენად. სახალხო უნივერსიტეტში სტუდენტები მხოლოდ, თქვათ, სამეცნიერო-კვლევით საქმიანობაში არ იყვნენ ჩართულნი. ჩვენი მიზანია, რომ მათი საქმიანობა წავახალისოთ ასევე შემოქმედებითი შრომის მიმართულებითაც. ჩვენ გვინდა ასევე, რომ მათი ხელიდან რანაშრომიც გამოვა, ის ხელმისაწვდომი იყოს თუნდაც მცირე ტირაჟით საზოგადოებისთვის. ჩვენ გვინდა, რომ ვიყოთ ბევრი ნიჭიერი ადამიანისთვის პირველი გამომცემლები, ან ერთ-ერთი პირველი გამომცემლები, რომ მათ ასპარეს, მათ დასაწყის ბიძგი მივცეთ და ხელი შეუწყოთ. შესაბამისად განისაზღვრა აი ამ ალბანახის სტრუქტურაც. ძალიან საინტერესო სტრუქტურის არის ჩვენი სამყარო. იგი შედგება კვლევებისგანაც. მთელი წლის განმავლობაში სახალხო უნივერსიტეტი ემზადება ხოლმე ყოველწლიური კონფერენციისთვის. ამ კონფერენციისთვის სტუდენტები ამუშავებენ ხოლმე საკონფერენციო თემებს და ეს თემები კონფერენციაზეც გამოდის და ბეჭდავთ ხოლმე შემდეგ ალბანახში. ასე რომ ერთ-ერთი პირველი სექცია ალბანახისა გახლავთ მცირე კვლევების, საკონფერენციო თემების, თეზისების სექცია. შემდეგ უკვე გადავდივართ ლიტერატურული მიმართულებით. ტრადიციული დიდი ჟურნალების მსგავსად ჩვენ სამყაროში თამოყრილია შემდეგი რუბრიკები, ხომ? პოეზია, პროზა, გვიხარია და ვამაყობთ იმით, რომ გვაქვს ასევე დრამატურგიის რუბრიკა ცალკე, ასევე არის თარგმანების რუბრიკა თქვენ ხარ ჩემი ბატონი და ცალკე კიდევ იბეჭდება, თქვათ, აი ამ ნომერში ილიას საკითხავები. ანუ თვითონ ილია ჭავჭავაძის შემოქმედებიდან არის ამოკრებილი ცნობილი ციტატები, ფრაზები, აბზაცები, რომელშიც ილია ჭავჭავაძე განიხილავს, თქვათ, რა არის ცოდვა და რა არის მადლი აი ამ საკითხს. ესე არის დასათაურებული ეს რუბრიკა. ძალიან ვამაყობთ იმით, რომ მხოლოდ სტუდენტები არ ბეჭდავენ ამ ალბანახში თავის ტექსტებს, ხანდახან უკვე გამოცდილი მთარგმნელებიც, გამოცდილი შემოქმედებიც გაგვიზიარებენ ხოლმე თავის ნაშრომებს და ამითი განსაკუთრებით ვიწონებთ თავს. არ თაკილობენ იმას, რომ დამწყებ თქვათ შემოქმედებთან ერთად გამოაქვეყნონ თავიანთი ტექსტები და ნამუშევრები და ესეც განსაკუთრებულ პეცს, განსაკუთრებულ მომხიბლელობას ძენს აი ამ ჟურნალს. ასე რომ ძალიან მრავალფეროვანია ეს ალბანახი, აერთიანებს დიდ მწერლებსაც და დამწყებ მწერლებსაც, ქართულ ლიტერატურასაც და უცხოურ ლიტერატურასაც, ლექსსაც, მოთხრობასაც, რომანის ჩანაფიქრსაც და ასევე თქვათ თარგმანსაც და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საქმე კეთდება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმ მიმართულებით, რომ ადამიანებს ვაძლევთ ვიცქს, რომ ცოტა უფრო მეტი გააკეთონ და მოემზადონ უფრო დიდ ასპარესზე გამოსასვლელად. და დღეს მოდით ესე ვიმუშაოთ. თავიდან აი ამ ალბანახის გამოცემის ხელმშემწყობ ხალხს მივცეთ სიტყვა, შემდეგ ჩვენ საპატიო სტუმრებს, შემდეგ
უცხოეთიდანაც წერენ ჩვენი ჟურნალების ჟურნალისტვის, საბერძნეთიდან და ბულგარეთიდან, ასევე გერმანიიდან გამოგვიგზავნეს პატარა ვიდეოები ჩვენმა ავტორებმა და შემდეგ უკვე თვითონ ავტორებს დაუთმოთ ასპარეზი ეს მიკროფონი და ზან გაგვიხარდება თუ ისინი თავიანთი დაბეჭდილი ლექსებიდან თუ მოთხრობებიდან პატარ-პატარა მონაკვეთებს წაიკითხავენ. ხომ არა გაქვთ რამე საწინააღმდეგო ამ პრინციპით მუშაობის? არა. მაშინ მე მინდა ახლა სიტყვა გადავცე ზვირფას ირაკლი ირემაძეს, კავკასიური სახლის აღმასრულებელ დირექტორს. ყველა დაბნეულია ხოლმე, რომ აი ნაირა დირექტორი? აბა ლევანი ვინ არის? აბა ირაკლი ვინ არის? ვერ ხვდებია რომ ეს დიდი ორგანიზაცია და მრავალფეროვანი ორგანიზაცია. ქალბატონი ნაირა გელაშვილი არის მესაძირკვლე და უცვლელი სვეტი ჩვენი ორგანიზაციის, მაგრამ არსებობს თქვათ აღმასრულებელი უწყება ირაკლის ხელმძღვანელობით და კიდე აი ეს გამგეობა, რომელიც სტრატეგიულ გადაწყვეტილებებს იღებს, სადაც მე ვარ რაღაც თავმჯდომარე. ასე რომ დიდი სტრუქტურები გვაქვს ჩვენ და ასე ბევრი ხელმძღვანელი ყავს და ესეც ჩვენი სიძლიერეა. ირაკლი, გთხოვთ. მადლობა ლევან, მოგესალმებით. მივესალმებით ჩვენს რეგიონებს, ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებს და ჯგუფებს, რომლებიც გვერთვებიან რეგიონებიდან. ძალიან დიდი მადლობით უნდა დავიწყო ჩემი სიტყვა და გამოსვლა. მადლობით ბატონ მიხოსადმი, ქალბატონ თამარისადმი, ქალბატონ ქეთისადმი, რომელმაც ძალიან დიდი ენერგია, შრომა ჩადო, დანიელის, რომელიც დღეს მე მგონი არ იმყოფება აქ, ვინც სამეცნიერო რედაქცია გაწია, ვიდრე რომ ჩვენ ვაკვირდებოდით მეც ლევანიც და სხვებიც თუ რამდენად დიდი შრომა ჩადეს იმისთვის, რომ ეს თქვენი შემოქმედება და ეს ნაწარმოებები ერთიანად მოექციათ, ერთ ფორმატში გადაეტანათ და საბოლოოდ მიგვეღო ის არაჩვეულებრივი კრებული, რომელიც დღეს თქვენს წინაშეა. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენს არაჩვეულებრივ მსმენელებს, იმასობით ახალგაზრდას, რომელიც სახალხო უნივერსიტეტში ჩართული და განსაკუთრებით თქვენ ავტორებს, რომლებიც წლიდან წლამდე თქვენს ნაშრომს, ნაღვაც, ნაგროვებს, ასე ვთქვათ, შრომას და შემოქმედებას ანდობთ საბოლოოდ ჩვენს არაჩვეულებრივ ალმანახს, რომელიც უკვე ტრადიციად იქცა და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალ წელსაც ძალიან ძალიან ბევრი საინტერესო ავტორი მიიღებს მონაწილეობას. კავკასიური სახლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ძვირფასი პროექტია სახალხო უნივერსიტეტი და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ იმ ასობით ახალგაზრდასთან კომუნიკაცია, რომელიც სახალხო უნივერსიტეტი გვაძლევს და ასევე მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, აი ამ სახალხო უნივერსიტეტის ერთგვარი გვირგვინი, რაც გვაქვს ხოლმე ტრადიციული სამეცნიერო კონფერენცია, სადაც ათობით ახალგაზრდა პლევარი, ახალგაზრდა მეცნიერი, ბაკალავრი, მაგისტრანტი და დოქტორანტი იღებს მონაწილეობას და დამატებით ჩვენ გვაქვს ეს არაჩვეულებრივი შემოქმედებითი ალმანახი. ამას წინათ ხუმრობდა ლევანი, ახლა თავის სიტყვაში არ თქვა, იმიტომ რომ კავკასიურ სახლს აქვს თავისი ტრადიციული ძალიან დიდი ისტორიის მქონე ჟურნალი აფრა, რომელიც თქვენ შემოსასვლელ შეგიძლიათ აიღოთ. ძალიან დიდი სამეცნიერო და ასე ვთქვათ რელიგიურ ფილოსოფიურ ტექსტები, ლიტერატურ ტექსტები იბეჭდება და ლევანი ასე ვთქვათ ჩვენ შიდა საუბრებში მოიხსენიებთ ფეხბურთი, ახლა ძალიან განსაკუთრებით აქტუალურია, რომ ჩვენ გვაქვს ბუნდესლიგა 1 და ბუნდესლიგა 2. ანუ ეს ბუნდესლიგა 2 არის მომზადება იმისთვის, რომ აი მაღალი, ვთქვათ, ძალიან ძვირფასი სამეცნიერო, ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, და ღირებული აფრისათვის მოემზადოთ თქვენ და ძალიან გაგვიხარდება, რომ აი ამ მეორე ბუნდესლიგიდან, ამ ჩვენ ძალიან საინტერესო და დასაწყისი და ამანახიდან ავტორთა ნაწილს მაინც ვიხილავთ, უკვე გააგრძელებთ იმ წამოწყებას, რასაც ამ ამანახის საშუალებით აკეთებთ და სხვა დამატებითი რესურსებით, რაც სამწუხაროდ საქართველოში ძალიან ცოტა არის, იმიტომ რომ მეც როცა ვცდილობდი თქვა წლების წინ არა შემოქმედებით არა, მაგრამ სამეცნიერო მიმართულებით როცა ვცდილობდი რაღაც ჩემი ბჭყალებში ნაშრომების გამოქვეყნებას, ძალიან ცოტა ასპარეზი და სივრცე იყო და მიხარია, რომ კავკასიურ სახლს აქვს ეს ამანახი, რომელიც გაძლევთ თქვენ საშუალებას იმისას, რომ აი ამ მეორე ბუნდესლიგაში ასე ვთქვათ, მოსინჯოთ თქვენი ძალები და შემდეგ, რა თქმა უნდა, განავითაროთ, გააფართოვოთ თქვენი საქმიანობა და შემდეგ ბევრად მეტი წარმატებები გექნება წინ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ იმ გუნდს, რომელიც ძალიან დიდ ენერგიას დამერწმუნეთ, სანამ ეს ნაშრომი აქამდე მოვიდოდა, ეს ალმანახი ამ ფორმას მიიღებდა, ძალიან დიდი შრომა გასწიეს.
ამ ადამიანებმა და ძალიან დასაფასებელია, რა თქმა უნდა თქვენ უდიდესი შრომა გაწეთით ორმო თქვენთან განმარო ეს ნაშრომები შეგექმნათ, დაგესრულებინათ. მაგრამ როცა უამრავ ავტორთან არის დაკავშირებული, ათეულობით ავტორთან არის დაკავშირებული, მისი ერთიანი ფორმის მიცემა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენის მხრივ, კავკასიური სახლის მხრივ, დევთ პირობას, საჯაროდ რომ გავაგრძელებთ ამ ტრადიციას და შემდეგ უკვე ახალი და ახალი ნომრები იქნება შემდეგ წლებშიც და დარწმუნებული ვარ ასევე, რომ ძალიან ბევრი ახალი ავტორს ვიხილავთ და რა თქმა უნდა თქვენთანაც გავაგრძელებთ თანამშრომლობას, მეგობრობას და გიხილავთ პირველ ბუნდესლიგაში. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ კიდევ ერთხელ. ზოგიერთი ისე უკვე ასპარეზობს პირველ ბუნდესლიგაშიც და მეორე ბუნდესლიგაშიც, ხომ? მეგობრებო, ხო ვთქვით, რომ ესე იგი ორგანიზაციის ხელმძღვანელობაც დანაწილებულია. ასევე დანაწილებულია აი ამ გამოცემის მომზადების ამბავიც. გამოცემას ყავს თავისი მთავარი რედაქტორი, ბატონი მიხოს სახით, მიხო ბეროშვილს ბევრი იცნობს, უკვე 70 წლის ესეთი შემოქმედია. ხო, ჯერ კიდევ 70 წლის, ხო? მაგრამ ნუ ეს ჟურნალი არ იქნებოდა, ეს იდეა რო არ გაჩენილიყო. და ქალბატონი თამარ უჯუხო გახლდათ ადამიანი, რომელიც სახალხო უნივერსიტეტის კოორდინატორია და როდესაც დაიწყო პანდემია და აღმოაჩინა, რომ სტუდენტები აქ ვერ მოდიან, სახლიდან ვერ გამოდიან, ჩაკეტილნი არიან, ფიქრობდა იმაზე, როგორ მოეძებნა რაღაც ასპარეზი, სადაც სტუდენტები შეძლებდნენ თავის გამოხატვას და პირველად სწორედ 2020 წელს გამოიცა ეს ალმანახი სახელწოდებით ვირუსული დღიურები. და ეს საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში დაფანტულმა ახალგაზრდებმა, რომლებიც სახლიდანაც ვერ გამოდიოდნენ, გამოაგზავნეს თავისი შტაბეჭდილებები. აი, რას აკეთებენ? სახში რო არიან, მარტო რო არიან, ჯაკეტილები რო არიან, ზოგი ლექს წერდა, ზოგი ფილმს უყურებდა და მას არჩევდა, ზოგი სხვა მუზა ეწვია და ასე შემდეგ და პირველი ნომერი ესე შეიქმნა და უკვე 4 წელია გამოდის. დამარცხდა პანდემია, გავდევნეთ ჩვენი ცხოვრებიდან, მაგრამ ეს ტრადიცია შემოგვცა. ასე რომ ვთხოვ ქალბატონ თამარს, რომ მოგვესალმოს და ამ ჟურნალის მნიშვნელობის შესახებ გითხრას როგორც პროექტის კოორდინატორ. აი, ეხლა არ გინდა ამის შემდეგ გამოსვლა? არც ისე მარტივია. შესანიშნავად ყველაფერი მოგიყო. მე უბრალოდ მოგესალმებით, ძალიან მიხარია რომ ხედავთ აქ ნათელი სახეები, ამდენი პოეტი, თარგმნელი, დრამატურგები წყავს, ასე შემდეგ, როგორც ევანმა თქვა. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, მეც მიჭირავს, როგორც ჩემი ახალგაზრდა ხელმძღვანელებს, ეს ჩვენი საამაყო და ჟურნალი ვთქვათ, რომელიც ძალიან ბევრ სიხარულის მომტანია ჩემთვის პირადად. ლევანმა როგორც აღნიშნა, ძალიან მოკლედ გეტყვით, მართლა როცა აღმოჩნდა ამ პანდემიის დროს, კაი, ვიფიქრეთ კაცო, რა გავაკეთოთ, რომ უფრო საინტერესო იყოს ჩვენი ვთქვათ ამ პროექტის მიმდინარეობა, რა გზას დავადგათ, იმიტომ რაღაცა ეს ჩაკეტილობა იყო ძიმე, როგორ გაუმკავდეთ ამ სიტუაციას. მაგრამ სანამ ჟურნალი იყო, ეს ორი იდეა იყო კიდე, რომელსაც მოკლედ გეტყვით, რა იდეებს მემაბრალებენ. ერთი იყო, რომ ვთხოვეთ ჩვენ მსმენელებს, სადაც არ უნდა ცხოვრობდნენ, ეგეთი მოკლე ვიდეო ჩანაწერები გაიკეთებინათ თავიანთი ცხოვრების ერთი დღე, როგორ ატარებენ, როგორ ცხოვრობენ, როგორ უმკავდებიან პრობლემებს და ასე შემდეგ. საინტერესო მასალა შემოვიდა, მერე გადავწყვიტეთ, რომ რა კი ეს შედგა უკვე პირველი ეტაპი. გვეფიქრა იმაზე, სახელხმიანი კავკასიელები დავარქვით, ძალიან დიდ მეცნიერებზე, შემოქმედებით ადამიანზე, მწერლებზე, პოეტებზე, ასე შემდეგ, მათ ცხოვრების შესახებ მინი ვიდეო დოკუმენტალური ფილმები და რა დავარქვათ, ვიდეოები გაიკეთებინათ. ესეც ძალიან დაგვეხმარა ჩვენ და მესამე იყო უკვე იდეა ამ ჩვენი სამყაროს შესახებ, რომელმაც უკვე ისაუბრეს, მე ამას არ შეგაწუხებ. მადლობა რა თქმა უნდა ყველას და ერთ რამეს ვიტყვი. როდესაც მსმენელები მოდიან ამ პროექტში, ჩვენ ფიქრობთ და ფიქრობთ, გავიგოთ კარგად, რა ინტერესებთ მათ, რა აწუხებთ, რა უნდათ ისი გაგება უნდათ, ჩვენ რა შეგვიძლია და როგორ დავეხმაროთ ახალგაზრდებს. აქედან გამომდინარე ჩდება იდეების და მიმართულება პროექტის. პირველი იყო ისეთი,
როდესაც წელს მოვიდნენ ახლები ახლების გასაგონად ვაბომჩან წელსაც ნახავენ ესენი, აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი სამეცნიერო ხაზით დაინტერესებული სტუდენტ, მაგისტრანტ, დოქტორანტები ყავს. ამიტომ დიდი სამეცნიერო წრე შევქმენით, მეორე იყო ლიტერატურული მხარე. სამეცნიერო წრე უკვე შედგა მუშაობენ აგრძელებს კონფერენციისთვის ვემზადებით და ნელ-ნელა შემოდის ლიტერატურული ნაწარმოები, ნიმუშები. მადლობა ყველას, ვინ ჩვენთან იდგა და უწინარეს ყოვლისა უნდა ითქვას, რომ მადლობა რა თქმა უნდა ჩვენ თანამდებობის პირებს. აღმასრულებელ დირექტორს ირაკლის, რომელიც იქ არის, და გამგეობის თავმჯდომარეს ლევანს, რომ არა ის ორი ადამიანი, ჩვენ ვერაფრით ვერ შევძებდით ამ ნომერის გამოცემ, არა მარტო ამისი. და მადლობა ფონდს, მადლობა ქაბატონ ნაირას, რომელიც არის ამ ყველაფრის საწყისიდან აქამდე, ვინც ჩვენ მოგვიყვანა. მადლობა ჩვენ ძვირფას სტუმრებს, რომლებიც ცხედან და გელოდებათ ძალიან სასიამოვნო საინტერესო მათი შეფასება და უთერთობა, წარმატებები და მაპატიეთ თუ გამიგრძელდა ლევანი. დიდი მადლობა ქალბატონ თამარს. მოდით ახლა მიუყვეთ ჩვენი საპატიო სტუმრების რიგს და მიუყვეთ იმ თანმიმდევრობით, როგორც რუბრიკები არის გადანაწილებული ჩვენს იმაში კრებულში, ჩვენს ალმანახში. პირველი რუბრიკა გახლავთ კვლევების რუბრიკა და ჩვენ ამ რუბრიკას და ჩვენს კონფერენციას ვერ გავმართავდით ისე კარგად, გვერდით რო არ ყოლოდა ისეთი ადამიანი, ისეთი პროფესიონალი, როგორც ბატონი ღვთისო მამისიმედიშვილი გახლავთ. იგი არასოდეს არიხევს უკან ყველა ღონისძიებაზე, რომელსაც მოვიწვევთ, მიუხედავად მისი ურთულესი გრაფიკისა, მოდის ხოლმე. ხო იცით, როგორ უყვართ ადამიანებს თავის დაფასება, რომ მე აი შეხვედრა მაქვს დოქტორანტთან და არ დაგენახება 3 წელი. და აი ბატონ ღვთისოს, მგონი ყველაზე მეტი დოქტორანტი ყავს, ყველაზე მეტი საქმე აქვს, ყველაზე მეტ სტუდენტთან აქვს ურთიერთობა და მაინც არიხევს უკან, ლექციებსაც ატარებს ხოლმე ჩვენთან. სხვათა შორის ამ თვეში გვაქვს ჩვენ ბატონი ღვთისოს ლექცია ჩანიშნული. სამეცნიერო ხელმძღვანელობასაც უწევს ხოლმე იმ ადამიანებს, რომლებიც ფოლკლორის სფეროში გამოდიან ჩვენს კონფერენციაზე და აი ამ კრებულისთვისაც კი თვალი აქვს გადავლებული მიუხედავად ყველაფრისა და ძალიან გაგვიხარდება თუ გაგვიზიარებს ერთ-ორ სიტყვას. მადლობთ, მე არაერთხელ გამოსულ ვარ ჩვენი ახალგაზრდების წინაშე ამ დარბაზში და დღესაც სიამოვნებით, რა თქმა უნდა, როცა შევიტყვე, რომ ესე იგი გამოვიდა ალმანახი ჩვენი სამყაროს მორიგი ნომერი, მე რა თქმა უნდა გავეცანი ამ ნომერს და რა თქმა უნდა ესე იგი მე მინდა გამოვხატო ჩემი რა თქმა უნდა აქტოვანება არაერთი სტატიის, ეტიუდის, მოთხრობის, ლექსის, თარგმანის მიმართ. რადგან ესე იგი აქ უკვე აშკარაა, რომ გამოვლინდა ჩვენი ახალგაზრდების ეს დაფარული შესაძლებლობები. და ძალიან მნიშვნელოვანია, ბატონო ლევან, ჩვენი თანადგომა აუცილებლად ამ ახალგაზრდების, ახალგაზრდებთან, რადგან ესენი პირველ ნაბიჯებს დგამენ. და ჩვენ ესე იგი ქართველ ხალხს დაგვრჩა უზარმაზარი კულტურული მემკვიდრეობა, რომელსაც ჭირდება პატრონობა და ჩვენ ცოტანი ვარ ძალიან, რომ ამას გაუმკლავდეს რომელიმე თაობა. და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვიდგეთ ახალგაზრდების გვერდით და სწორედ მათ იგრძნონ უფრო მეტი სიმყარე და ვიყოთ დასაყრდენი ერთი სიტყვით. დიახ, აი ესეთი განწყობით მოვედი მე დღეს ამ კრებულის პრეზენტაციაზე და მინდა აღვნიშნე, რომ გამორჩეული სტატიებია ნამდვილად. აქ არის არჩილ კახიძის სტატია ამირანი როგორც კაცობრიობის სიმბოლო და ნამდვილად განხილული არის იგი როგორც ძველი ისე თანამედროვე კულტურების კონტექსში, მაგრამ იგი ეხება როგორც ზოგადად ადამიანურ პრობლემას, ასე დაინახა ახალგაზრდა მკვლევარმა ამირანი როგორც მარადიული ეგზისტენციალურ ჭრილში, რომ ყოველი ადამიანის თავისუფლების პრობლემა არის საკუთარ სინდისთან ბრძოლა. და ამაშია სწორედ ამირანის ტრაგედიაც, რომ ის მარადმიჯაჭულია, რადგან ის არ მისულა ჯერ კიდევ იმ ზღრამდე, რომ ეს პრობლემა გადაჭრას, ისევე როგორც ადამიანმა ზოგადად.
აქვე დაბეჭდილი იყო, მე წავიკითხე სიამოვნებით ნამდვილად, ანა სისვაძის სტატია იყო აქ, ეს იყო შაჰნამე ხელოვნებისა და ლიტერატურის კონტექსტში სინთეზი, ესე იგი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ინტერესდება ახალგაზრდა შაჰნამეთი ამ სპარსული ლიტერატურის წიგნთა წიგნით, რომელიც ჯერ კიდევ შუა საუკუნეებში ჩვენს ქვეყანაში ზეპირად ვრცელდებოდა და ჩვენ გვაქვს ქართულ ფოლკლორში სწორედ შაჰნამეს გახალხურებული ვერსიები, რომელიც ჩვენ ცნობილია, როსტომიანის, ზურაბიანის სახით და აი სწორედ სტუდენტმა ფაქტობრივად ჩამოაყალიბა, როგორ ვითარდებოდა შაჰნამეს მინიატურები სხვადასხვა იმპერიების დროს. ეს იქნებოდნენ ილხანები, სელჩუკები, ეს იქნებოდა თვითონ იგივე თემურ ლენგის იმპერიაში და ბოლოს ძალიან საინტერესოა, რომ იგი ფაქტობრივად დეტალურად გადმოგვცემს იქ შაჰთამაზის მინიატურებს და მის ბედს. და სავსებით გასაზიარებელია თვალსაზრისი, რომ იგი ფიქრობს, რომ სწორედ შაჰნამეს ილუსტრაციებში და მინიატურებში ქართველი ხელოვანებიც იღებდნენ მონაწილეობას. და აი მოჰყავს ვერსია, რომ იყო ასეთი სიაუშ გურჯიბეგი, რომელიც მოვაწეობდა მე-16 საუკუნის ბოლოს და მე-17 საუკუნის დამდეგს შაჰთამაზის და შაჰაბასის კარზე და არ არის გამორიცხული, რომ ისიც ყოფილიყო მონაწილე ამდიდებული მინიატურების და ყოფილიყო მინიატურების ავტორი. ამ კრებულში არის ჩემი არაერთი ყოფილი სტუდენტის სტატია და მიუხედავად იმისა, რომ ჩემს სფეროს არ ეხებოდა, მე სიამოვნებით წავიკითხე, მაინტერესებდა უბრალოდ როგორ წერს და რას წერს საერთოდ ჩვენი სტუდენტები. აქ იყო ლალი ჭეშმარიტაშვილის სტატია, ეს იყო მუხამბაზის სალექსო ფორმა მე-19 საუკუნის ქართულ პოეზიაში. ჩვენ ვიცით, რომ ქართული ლიტერატურა აღმოსავლური აქსესუარებით არის დატვირთული და მათ შორის მუხამბაზიც, რომელიც პოპულარული იყო მე-18 საუკუნის მეორე ნახევარში, მე-19 საუკუნეში და ლამის მე-20 საუკუნემდე მოაღწია. თუმცა ლალი ჭეშმარიტაშვილი აღნიშნავს, რომ ფაქტობრივად მე-19 საუკუნის ბოლოსთვის მხოლოდ განწყობაღა შემორჩა აი ამ ლიტერატურულ ფორმას და სტილი, მხოლოდ ეს იყო და ეს და თავისი და ჩაბარდა უკვე ისტორიას. აქვე იყო განსაკუთრებით გამიხარდა, როცა ვნახე მე სტატია ჩემი დოქტორანტის, ეს არის ნინო საბაძის სტატია, ჯემალ ქარჩხაძის მოთხრობები მარადიული დაბრუნების მითის კონტექსტში. თვითონ ნინო საბაძე იკვლევს ანგლოსაქსურ და კავკასიურ ქართულ მითოლოგიურ პარალელებს და გამიხარდა, რომ აი სულ განსხვავებული თემა და საკმაოდ წარმატებული სტატია. ეს განაპირობა ვფიქრობ იმანაც, რომ სტუდენტი, დოქტორანტი კარგად იცნობს იმ ფოლკლორულ და მითოლოგიურ არქეტიპებს, რომლებიც წარმოადგენს საფუძველს ჯემალ ქარჩხაძის მოთხრობების. და მეორე კიდევ მან სწორი მეთოდოლოგია შეარჩია, ეს ინტერდისციპლინური, და მეორე კიდევ ის კარგად იცნობს იმ მეთოდებს, რომელიც იკითხება მირჩა ელიადეს და ზურაბ კიკნაძის ნაშრომებში. ასევე ინტერესით წავიკითხე ძალიან თინათინ შკუბულიანის სტატია, ეს არის უბრალოდ ზოსიმე ბერდიდის სახე მირთავარამში, დიახ, ლევან გოთუას მირთავარამში. სამწუხაროა, რომ მაინც და მაინც სპეციალისტები მაინც და მაინც არ წყალობენ ამ რომანს და აესია ხოლმე მაინც და მაინც არ არის ესე და სტუდენტი აი წერს ძალიან კარგად. სწორედ მრავალმხრივ მიმოიხილა ზოსიმე ბერდიდის სახეს, ეს არაჩვეულებრივი რომანია, რომელიც ლევან გოთუამ დაწერა შორეულ ჩრდილუეთში, ვარკუტის საკონცენტრაციო ბანაკში. და აი ასე მოგვიტანა ეს არაჩვეულებრივი წიგნი ნამდვილად, რომელიც არის მხატვრული ტილო მე-16 საუკუნის ბოლო და მე-17 საუკუნის და საწყისის საქართველოსი, არამარტო კახეთის, იქ არის სპარსეთი, აღმოსავლეთი და რუსეთიც შემოდის უკვე იქ. და აი კარგად მიმოიხლა და იქ კარგის არის, რომ სტუდენტი მიუთითებს, რომ სწორედ ასეთ ადამიანების მხრებზე იდგა საქართველოს საუკუნეების მანძილზე, რომლებიც ენთუზიაზმით უანგაროდ ემსახურებოდნენ თავიანთ ქვეყანას.
მეწავი კითხე, რა თქმა უნდა, მოთხრობებიც, ლექსებიც, იქ იყო ირაკლი ნარსავიძე, ესეთ იუდით კივილი, ჰადის შურას ხეობაში, მიტოვებული კოშკით, გამოწვეული განცდები, ჩვენი ქვეყანა არის კოშკების და ციხესიმაგრეების ქვეყანა, და რა თქმა უნდა, თითოეულ კოშკს თავისი წარსული აქვს, თავისი მითოსური თუ ისტორიული წარსული, და იქ თითქმის გასულიერებულია ყველაფერი, პერსონიფიცირებულია, და მისთვის ეს კოშკი არის ერთგული მეგობარი, ერთგული რაინდი, და აცოცხლებს მკითხველში აი იმ განცდას, რომელიც ის თაბეჭდილება, რომელიც იქ გაუჩნდა. Мне агар гавагзелев, ак бევრი გამომსვლელი იქნება და მე მინდა გზადაულოცო ჩვენს, ესე იგი, ალმანახში დაბეჭდილ თითოეულ ავტორს. მე ვიცდი, რომ ბევრი მათგანი ძალიან ცნობილი ადამიანი გახდება მომავალში და ღირსეულად გააგრძელებენ ჩვენი კულტურის, ჩვენი მეცნიერების გზას და ეს გზა დალოცული ყოფილიყოს თქვენთვის. დიდი მადლობა ბატონ ღვთისოს ესეთი დეტალური საინტერესო მიმოხილვისთვის და მართლა ადამიანს ამშვენებს ეს თავდაბლობა, როცა პროფესორი მოიცლის და თავისი სტუდენტების ტექსტებს ესე დაწვრილებით გაარჩევს. შეგახსენებთ სახალხო უნივერსიტეტის სმენელებს და ჩვენ სტუმრებს, რომ მიმდინარე თვის ბოლო კვირაში ბატონი ღვთისო უკვე როგორც ლექტორი ისე ეწევა სახალხო უნივერსიტეტს და მისი ლექცია გველის ამ თვეში. აი მართლა ძალიან დიდ ნიჭზე მეტყველებს მეგობრებო, როდესაც შეგიძლია წელში გაიმართო და კონკრეტულ ადამიანზე ყოველგვარი დაფიქრების გარეშე თქვა, რომ ის არის ძალიან კარგი ჟურნალისტი, ძალიან კარგი ფილოლოგი, ძალიან კარგი კრიტიკოსი, შესანიშნავი გერმანისტი. და ყოველ შემდეგ ფორმალური მისი სტატუსიც, როგორც ფილოლოგიის დოქტორი, შოთა რუსთაველის სახელობის ქართული ლიტერატურის ინსტიტუტის მთავარი მეცნიერ თანამშრომელი. ხო, ესეთი ადამიანები ძალიან ცოტანი არიან ჩვენ სირგლივ, მაგრამ ღვთისწყალობით არიან. და დიდხანს უნდა იყვნენ, მძლავრად უნდა იყვნენ და აი დიდი სიამოვნებით და სიყვარულით ვიდა ჩვენს ტრიბუნაზე მოვიწვიო ბატონი ლევან ბრეგაძე. შესანიშნავი ჟურნალისტი, გერმანისტი, ფილოლოგი, კრიტიკოსი, ლიტერატურათმცოდნე და მე დავამატებდი ჩევის მხრივ კავკასიური სახლის წევრი, ოფიციალური წევრი საერთო კრებისა და ჩვენი კავშირის. გთხოვთ ბატონ ლევან. მადლობთ. დიდი მადლობა ლევან ძვირფასო. ხო, წევრიც და დამფუძნებელი წევრიც კავკასიური სახლის, თუ გნებავთ? რა ვიცი, რაც თავი მახსოვს. ჩემს გარდა ყველა დამფუძნებელი წევრია. ხო. და მიყვარს კავკასიური სახლი, ძალიან მადლიერი ვარ. მე მისი მეტადრე იმ დროს 90-იან წლებში ეს ძალიან ძნელი იყო ყველაფერი და მათ შორის წერა ძნელი იყო, ბეჭდვა ძნელი იყო, დისკუსიების მოწყობა ძნელი იყო და ეს თითქმის ერთადერთი დაწესებულება იყო საქართველოში, სადაც როგორღაც ხერხდებოდა ეს ამბავი და ეს სახლი იძლეოდა ასპარეს მისთვის, ვისაც უნდოდა თავი გამოეჩინა ჰუმანიტარულ სარბიელზე. იქნებოდა ეს მეცნიერება, იქნებოდა ეს მხატვრული შემოქმედება, პუბლიცისტიკა. აძლევდა დარბას მას, ვისაც რამე ჰქონდა სათქმელი. აი ესეთი ცხოვრება მიმდინარეობდა აი ამ შენობაში, რომელიც მაშინ გაურემონტებელი იყო და რა შედარება ახლანდელთან, ის შედარებაც არ შეიძლება, რაღაც იყო ერთი დარბაზი, სადაც იშვიათად ვიკრიბებოდეთ, უფრო ზემოთ, სადაც ახლა მუზეუმია. მოკლედ, ეს მოგონებები, ვისაც კავკასიურ სახლთან ურთიერთობა ჰქონდა მაშინ, არასოდეს არ დავიწყდება, ეს იქნება მისთვის მარადებული მოგონებები იქნება, სანამ ცოცხალი იქნება ეს ზემახსოვრება. აი ასეთი გარემო იყო.
ასეთი გარემო იყო. ახლა რაც შეეხება ჟურნალისტიო, ჩემს ეთქვა და დიახაც ვარ ჟურნალისტი და მიყვარს ეს სფერო, ეს დარგი, ლევანმა თქვა ეს და გამიხარდა რო თქვა და ყოველთვის დიდი ინტერესით ვადევნებ თვალს კავკასიური სახლის პერიოდიკას. უკვე შაშანაც თქვი ეს, როდესაც შაშანდელი ნომრების პრეზენტაციაზე გამოვედი და ახლაც მინდა ვთქვა, რომ კავკასიური სახლის პერიოდიკა ძალიან მრავალრიცხოვანი არის და ვერც კი ჩამოვთვლით, ახლა რაღაცა გამოგრჩება, რომ მოვინდომოთ. მიხომ და მე ამის ჩამოთვლა, რაღაცა გამოგრჩება, რამდენიმე ჟურნალი და რამდენიმე გაზეთი გამოგრჩება აუცილებლად და ძალიან კარგი იქნება თუ ეს ბიბლიოგრაფია შედგება ამათი და მაქსიმალურად იქნება ინფორმირებული ყველა კავკასიური სახლის მუშაობის ამ ხარეზეც. დიდი წვლილი აქვს შეტანილი ქართული პერიოდიკის ისტორიაში აი ამ სახლს. და ესეც იმ პერიოდში, როდესაც ძალიან ძნელი იყო, არც დღევანდელი ტექნიკა იყო, უკომპიუტეროთ ჯერ თავიდან, რა თქმა უნდა. არაფერი სხვა ტექნიკა არ იყო, წვალობდი ძალიან, მაინც გამოდიოდა, გაზეთები გამოდიოდა, ქართულადაც გამოდიოდა, რუსულადაც გამოდიოდა, ჟურნალის გაზეთიც. ძალიან მრავალფეროვანი პრესა დაგროვდა და აი ახლა სტუდენტური ალმანახი, ჩვენი სამყარო და რას ნიშნავს ეს ამ ასაკის ხალხისთვის, სტუდენტური ასაკის ხალხისთვის რას ნიშნავს ეს, შეიძლება ჩემი ასაკის ადამიანმა იცოდეს, მაგრამ ბევრი შეიძლება ვერ ხვდებოდეს ამას რას ნიშნავს ეს, იმიტომ რომ აი უცბად გეტყვით, ძალიან ძნელი იყო, როდესაც ჩვენ ვიყავ, მე ვიყავი სტუდენტი, გამოქვეყნებაზე ვერც ვიოცნებ ჩვენი ნაშრომის რაღაცა, ჩვენი ნააზრევი სტუდენტურის თუნდაც არ იყო ამის საშუალება. ერთხელ მახსოვს, ვიყავი მეორე კურსზე და საკურსო გამომივიდა კარგი ქართულ ენაში. ის საკურსო წამაკითხეს კონფერენციაზე, სტუდენტთა კონფერენციები იმართებოდა, ალბათ ახლაც იმართება, ამაკითხეს სტუდენტთა კონფერენციაზე და თქვეს, რომ ამ კონფერენციაზე წაკითხული მოხსენებებიო უნდა გამოვცეთო უნივერსიტეტმა თუ ასტერახზე კრებულათო. ეს იყო ისეთი სიხარული, რომ რა ვიცი, მეტი რა შეიძლება გადაგვებეჭდინეს ეს საბეჭდ მანქანაზე ჩვენი ეს ნაშრომები, ჩაიბარეს, გადის დრო, გავიდა თვეები, არაფერი არ ჩანს, ვიკითხე და არაო, ჩაიშალაო ეგიდიაო ვითხეს. ისე დამწყდა გული, რომ მეტი რა შეიძლება იქნებოდი 19-20 წლის ამაში, ძალიან დიდი გულისწყვეტა იყო ეს. ხო, აი ასე. არაფერი ამის გარდა, თეზისები თუ დაიბეჭდებოდა, კი ბატონო, თეზისები კონფერენციის იბეჭდებოდა. თხელი თეზისები იბეჭდებოდა და იქ ორი-ორი აბზაცი, რომელიც შეეხებოდა იმ თემას, რომელიც ჩვენ კონფერენციაზე გაქონდა. აი ეს კი ბატონო, მეტი არაფერი. და ეს დიხანძელებოდა, ბეჭდვა. არ რა არის ეს? ეს არის, რა ვიცი, ბეჭდვა არის, უკვდავება არის, სახელი და გვარი ბეჭდური წესით გამრავლებული, ეს არის უკვდავების ერთ-ერთი ფორმა არის, ეს უკვდავების ერთ-ერთი ფორმა არის და რამდენი ასეთ შესაძლებლობა აქვს დღეს ადამიანს, რომ მის სახელი და გვარი ბევრჯერ ნახოს ვინმე სხვამ, დაინტერესებულმა ადამიანმა ნახოს დაბეჭდილი ქაღალდზე. უზარმაზარი ამბავია ხალხო, უზარმაზარი ამბავია. ჩვენ რატო ვაწერთ ბავშვობაში, სისრულეს ვაკეთებთ და ხერზე ვჭრით ჩვენ სახელსა და გვარს, ან ინიციალებს, მაინც ან ხან მერხზე ხარ რაღაცაზე. ეს ინსტინქტი არის იმისი, რომ ადამიანს მოკვდავს, აქვს ინსტინქტი იმისი, რომ უნდა რომ გაიხანგძლიოს თავის არსებობა და ეს რაღაცნაირად ამ ინსტინქტის გამოვლენა არის უხეში, რა თქმა უნდა, და ასე არ შეიძლება. ის კი არა, ზოგიერთ თავის სახელსა და გვარს ფრესკებზე აწერს და ეს ხოცულია, მაგრამ თვითონ მოვლენა არის საინტერესო. იმ უკვდავების ინსტინქტის გამო, უკვდავების თუ არა სიკვდილის შემდეგ ხსოვნის დატოვებისა. საფლავზეც ამიტომ ვაწერთ სახელსა და გვარს. არც ის არ არის მარადიული,
ყველაზე გამძლე მაინც ქაღალდია. ქაღალდია ყველაზე გამძლე, ეს დიდხანს ინახავს ჩვენს ახალსადაგვარს და რა ვიცი, დღესაც პატარა ბავშვებით მიხარია, როდესაც ჩემს ახალსადაგვარს დაბეჭდილს ვნახავ, დაბეჭდილს ვნახავ. აი ასე. ელექტრონულ მედიებში ეს სიხარული არ არის, იმიტომ რომ არ არის სანდო ის. დღეს არის ხვალ აღარ არის. ქაღალდზე არის და არის. ამიტომ გილოცავთ ამ ალმანახს, ჟურნალისტ ტიპის ალმანახს ვეძახდით ამას და მინდა გისურვოთ წარმატებები. მრავალფერ წელს უფრო სქელი არის, შაშა თხელი ნომრები იყო. ახლა კარგია, რომ ასეთია, ესეც იმის ნიშანია, რომ ინტერესი იზრდება, ავტორების მხრიდან იზრდება ინტერესი და ალბათ კითხველის ინტერესით გაიკითხავს ამას. მე მქონდა ბატონმა მიხეილმა გამომიგზავნა რამდენიმე დღის წინ ელექტრონული ვერსი PDF-ს რო ვეძახით, ისა და შეძლების დაგვარად გადავხედე და ძალიან დამაინტერესა გამოკვლევება, დამაინტერესა ძალიან და ჯერეთი თემები კარგად არის შერჩეული, საინტერესოა, სულ საინტერესოა. რა ვიცი, რაღაც აზრების გამიჩნდა, მინდოდა ამაზე მელაპარაკა, მაგრამ ახლა ვატყობ, რომ ეს იქნება ზედმეტი, დაგღლით, არადა საინტერესო იყო ჩემთვის და გამიჩნდა შენიშვნები და მადლობაც მინდა გადაუხადო ავტორებს იმის გამო, რომ ბევრ რამეზე, რაზეც მანამდე არ მიფიქრა და თურმე უნდა მეფიქრა, ხო, თემები ისეთია, რომ თითქმის ყველა მეც თვითონაც მაინტერესებს და მეც მიწერია ამაზე და ამან გამო ვიწვია უფრო ჩემი ინტერესი. ამირანის მიწეც ჰქონდა ნამუშევარი, გალაკტიონის პოემა, რომელიც ნახსენები არის აქ, იმაზე მაქვს წერილი. იმ მუხამბაზის ფორმაზეც აგრესვე ძალიან საინტერესო ნაშრომი გახლავთ და ავტორმა მიაქცია ძალიან საინტერესო მოვლენას, ყურადღება, რაც იშვიათ სხვა სალექსო ფორმ, ყარის სალექსო ფორმას უბრალოდ უწოდებს. აი ამ მუხამბას მისი ავტორი ეს გახლავთ ლალჭეშმარიტაშვილი და უცნაური რამბავი მოხდა. ყარის ალექსო ფორმა შედგება სტროფებისაგან. სტროფია ეს ფაქტიურად. ანუ რა ტაეპთა რაოდენობა სტროფში და გარითმის წესი. აი ეს არის მყარი, ეს არის. ეს არის და მუხამბაზაც აქვს თავისი მყარი ფორმა, მაგრამ მოხდა საოცრება და მუხამბაზის მარტო საზომი იქცა მუხამბაზის ნიშნად უკვე. მუხამბაზად იქცა. ანუ 11 მარცვლიანი სტრიქონი ძალიან საინტერესო მიგნება, ამას აქამდე არ მიფიქრია და გამახსენდა ისეთი რაღაცები, რასაც მეც უნდა მივეხვედრებინი თითქოს, რომ ეს ასე მოხდა და უნიკალური უცნაური შემთხვევა არის. ეს ერთი სტრიქონიც კი 11 მარცვლიანი 4-4-3 უკვე საკმარისია, რომ მუხამბაზთან კონდეს საქმე. აღარ არის საჭირო ტაპების რაოდენობა ვთვალოთ სტროფში და გარითმის წესები როგორი არის. ეს ის არის ინმეძინოს მაინც სულში მიზიხარ. ეს ან აკაკი წერეთლის დასვა საკითხი ძალიან საინტერესოდ. აკაკი წერეთლის ლექსი აღმართ მივდივნი მენელა, რატო არის მუხამბაზიო? გარითმულია, ორ-ორი სტრიქონია გარითმული. აღმართ ნივდიოდი მენელა, შეზე შევდგე ჩუნისალი მენელა. მუხამბაზია, მხოლოდ იმიტომ, რომ 11-4-4-3 ტრიქონისაგან შედგება. აი ეს საზომი აქცევს მუხამბაზს. ძალიან საინტერესო მოვლენა გახლავთ და გამიხარდა ეს, რომ ნახი აქ სხვათაშორის ამავე ტრიქონზე ზაზა შათირიშვილს აქვს კარგად ნათქვამი ერთგან, რომ ეს ტრიქონიო მეტრული მეხსიერებით დატვირთული სტრიქონი არისო და მართლაც აი ესეც მე გამახსენდა. ზაზას ამ ნათქვამში ის არის, რომ იტყვი ამ სტრიქონს გინმეძინოს მაინცურში მიზიხარ და ძალიან დიდი ინფორმაცია აკაკის გაგახსენდება მე-18 საუკუნის მუხამბაზეებს, ნამდვილი მუხამბაზეები.
Talin sent a resource, and Ilias, Erta de Tilexi, that's Ansazomi, that's early. Erta de Tilexi, Italian pessimist to relaxi. Italian pessimist to relaxi, Romeritz, it's about Natura da Arcimedia, I say it's never. Italian Gagiku de Batro, Ilia Chocho, the Swansa, I said it. Acturi Pironeva, Rugurtes, I said pessimist to relax. Ძალიან კარგი გამოკვლევა აქვს ამაზაკარი ხინთიბიძეს. არაჩვეულებრივი გამოკვლევა, ძალიან კარგი წასაკითხია. აა ხინთიბიძის გამოკვლევა აი ამ ლექსში დაღლილი სტრიქონი უწოდა მან ამ გამოკვლევას და აკაკის აქვს რამდენიმე მუხამბაზი აქვს, ას შეიძლება თქოს ბლომად. ილიას მხოლოდ ერთი და მინდა რომ ავტორს ასეთი ინფორმაცია მივაწოდო. ესეც საინტერესოა, მარტო ერთი ლექსი აქვს ილიას ამით, მეტი არ დაუწერია ამითი ლექსი. ეს თითქოს ილიას, ეს საზომი, ეს მეტრი 4-4-3 თითქოს ილიას შემოქმედებას არ უხდება. და აი ასეთი ილია ჭავჭავაძის პოეზიის არაჩვეულებრივმა მცოდნემ თეიმურაზ დოიაშვილმა შენიშნა მეტად საინტერესო მოვლენა. Poema ქართლის დედის ერთი მონაკვეთი ხელნაწერი შავი ხელნაწერი ადასტურებს ამას დაუწერია ამ საზომით. ეს არის ჯარისკაცი მხედრების ჯარის სიმღერა, ჯარი ღერის ამას დაუწერია ამ საზომით, მაგრამ მე გადაუშლია და გადაუკეთებია 14 მარცვლიან ლექსად. აი მიხვდა არაჩვეულებრივი სმენა ქონდა ილია ჭავჭავაძეს, ქონდა არაჩვეულებრივი სმენა, პოეტური სმენა. Იმაზე არ ვლაპარაკობ მუსიკალურ სმენაზე. არაჩვეულ მიხვდა რომ ეს საზომი აქ არ შეიძლებოდა. ამ საზომს ადევს მუხამბაზის ტვიფრი. ტვიფრი ადევს მუხამბაზის და იქ აქ არ შეიძლება გამოიყენო და გადაუკეთებია. ესე თუ თქვენ ამას ნახავთ ძალიან დაგაინტერესებთ ეს ამბავი. მოხდა ესე რომ ჩემთვის ძალიან საყვარელ სფეროს მივადექი ლექსორნეობას და რო გავჩერდი, თორემ შეგაწყენთ თავს. ამაზე მეც აღარაფერს აღარ ვიტყვი. გილოცავ, მიხარია ძალიან. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონ ლევან. შეცანიშნავი მიმოხილვა იყო ზოგიერთი ჩვენი სტატიის და დარწმუნებული ვარ, ბევრ თქვენგანს მუზა გამოეცხადა, რომელიც გაიძულებთ, რომ საღამოს სახლში რომ მიხვალთ, გადახედოთ ილია ჭავჭავაძის ლექსს, ამ პოემას ქართლის დედას და იქ ჯარის სიმღერასაც შეავლოთ თვალი. მე როდესაც ჩვენს ავტორთან ნაწილს გავისაუბრე, ზოგიერთმა მითხრა, რომ ძალიან დიდი სტიმული იყო ჩვენთვისო, რაღაც დაგვეწერაო, რაღაც გვეთარგმნაო, ერთი ლექციაო, რომელიც გასულ წელს აი ამ დარბაზში თქვენ ჩაატარეთო და იგულისხმეს პროფესორ ცირა ბარბაკაძის ლექცია. შარშან ქალბატონი ცირა ჩვენი სტუმარი იყო და პოეზიის შესახებ წაიკითხა არაჩვეულებრივი ლექცია, თან არატრადიციული ლექცია. თავისი ექსპერიმენტებით, თავიანთი სავარჯიშოებით, აქ გამოგიტყდებით ქალბატონ ცირა, ზოგიერთ შეეშინდა კიდეც, რომ ეს ლექცია არ ჩაგვივარდესო. ეს რა მეთოდებიაო, რა უცნაურიაო, არ ვიყავართ მიჩვეული, მაგრამ წინვალეთ ჩაიარა ლექცია, როგორც ჩანს ამ ლექციამ ბევრის გულში მარცვალიც გააღვივა, პოეზიის სიყვარულის მარცვალი გააღვივა, რაღაცის შექმნის მარცვალი გააღვივა და დიდი მადლობა ქალბატონ ცირას ამისთვის და თუ შეგვაწევს ერთ-ორ სიტყვას და გვეტყვის, შეგვახსენებს რა მნიშვნელობა აქვს ჩვენს ცხოვრებაში პოეზიას და აი მცეცხლს, მე მგონია რომ ბევრისთვის სტიმული იქნება და აქვე იმედი მაქვს რომ წელსაც გვესტუმრება ქალბატონ ცირა ლექციით ამ ტრიბუნას. აბა რო შეგაშინეთ შეშინებულებთან თავი. არა უშავს, თავიდან პირველ ლექციაზე სტუდენტებსაც შეშინეთ, ოღონდ არ ვიცი რატო. მოგესალმებით, დიდი პატივია ჩემთვის თქვენთან გასაუბრება. და ეხლა ის იმ ლექციის სათაურს გაგახსენებთ, ეს იყო პოეზია და მედიტაცია. ხო და
არის საშიში, რა თქმა უნდა, არც პოეზია, არც მედიტაცია, იმიტომ რომ რასაც თქვენ ემსახურებით მხატვრული სიტყვით და რასაც წარმოადგენს ეს კრებული, შემოქმედებით კრებული, ეს თავისთავად არის ჩვეულებრივი საზღვრებიდან გასვლა, საზღვრების დარღვევა, ხომ ხმებით? იმიტომ რომ იმით არის მნიშვნელოვანი ეს კრებული და იმიტომ ვარ მე დღეს თქვენთან, რომ საქმე ეხება ახალგაზრდობას და საქმე ეხება შემოქმედებას. შემოქმედება არის თავდავიწყება, ხო? და აქ ახლა ბევრი მუზა დაფარფატებს. არ გეგონოთ, რომ თქვათ სამეცნიერო წერილის სტატიის დაწერა ეს არ არის შემოქმედებითი და მეცნიერება რატომღაც ზოგჯერ თვლიან, რომ დაცილებულია შემოქმედებას. ანუ შემოქმედებით შეიძლება იყოს პოეზია, პროზა, ასე შემდეგ, მაგრამ მეცნიერული რაღაცა წარმოუდგენიათ, რომ ეს უნდა იყოს რაღაცა მძიმე, დატვირთული და ასე შემდეგ. სემიოტიკის ბოლო კონფერენცია მიეძღვნა სწორედ აი, რომელიც ჩავატარეთ ქართულ-ამერიკულ უნივერსიტეტში, მიეძღვნა მეცნიერებისა და ხელოვნების კავშირს. და უფრო შორსაც შეიძლება წავიდეთ. აი, ნახეთ ახლა აქ რამდენი კავშირია. მეგობრებო, მეცნიერებაც არის, აქ არის პოეზია, აქ არის პროზა და ასე შემდეგ. და საერთოდ ერთი კითხვა უნდა დავსვათ იმ თავითვე, რომ ზოგადად ეს ყველაფერი ძალიან კარგია, მაგრამ ყველაფერს, მათ შორის შემოქმედებას და ცხოვრებას, აქვს იდეა და ყველაფერი იდეიდან მომდინარეობს. შემოქმედება არის იდეის უფრო ყველაზე უფრო მაღალი სიხშირის მატერიალიზაცია. ან მატერიალიზაცია იცით რა არის, მაგრამ შემოქმედებითი მატერიალიზაცია კიდევ უფრო განსხვავებულია, ხომ? აი, ამბობდა რობერტ ფროსტი, ამბობდა ეს ძალიან საინტერესო ის აქვს გამონათქვამი და ხშირად ვიმოწმებ ხოლმე, რომ აი როგორ ხდება იდეის გადასვლა სიტყვაში. ანუ ჯერ ხდება, ჯერ რაღაც შეგრძნებები, რაღაცა მუზის თაგონება ხო დაგეცემათ, თქვენც ხო გამოგიცდიათ ახლა ამას, იმიტომ ამბობ, რომ არ შეგეშინდათ თითოეულს, თქვენგანს გამოუცდია ეს მდგომარეობა, რომელიც არ არის განსიტყვებული, ანუ შეგრძნებები, რომელიც ჯერ არ გადასულა სიტყვაში. და რა ხდება? ანუ რაღაცა ჩვენი გუგლი თავი ეძებს შესაბამის სიტყვას, ვერ პოულობს უფრო მეტად და რა ხდება მაგ დროს, როცა ვერ პოულობს სიტყვას? მაგ დროს იბადება მეტაფორა. მეტაფორაც არის, ანუ ჩვეულებრივი სიტყვერის საზღვრებიდან გასვლა. მეტაფორა არის ორი დაუკავშირებელი ელემენტის დაკავშირება. და ჩატვირთავს ინფორმაციას მეტაფორაში. და შემდეგ რა ხდება? როდესაც მკითხველამდე მიდის ტექსტი, სიტყვების მეშვეობით ხდება პირიქით პროცესი. ანუ მე ვკითხულობ პოეზიას, ან ვკითხულობ, შევიგრძნობ რომელიმე მეტაფორას და მე განვიცდი, ანუ აი ამ სიტყვების გარსიდან გადავდივარ იდეებში, გადავდივარ სხვა განზომილებაში, სადაც სიტყვა აღარ არის. ხო, ანუ პოეზია არსებობს იმისთვის, რომ მიგვაცილოს საზღვრამდე. ანუ ამ სიტყვებით მიგვაცილოს საზღვრამდე და მე დაგვტოვოს იმ აი რაღაცა დიად არაფერში, დაგვტოვოს რაღაც სხვა სამყაროში, სხვაგან სადღაც, ნუ მიყურებთ ეგეთი უცნაურ თვალებ. გადასვლა, ეს შეგრძნებები, ანუ ყველას აქვს და განსაკუთრებით შემოქმედ ადამიანებს და მე გადავალ პირდაპირ ხა თქვენს პოეზიაზე და ბატონო მიხო მინდა გითხრათ ძალიან დიდი მადლობა იმ სიამოვნებისთვის, პოეზია ყველა წავიკითხე აბსოლუტურად, დანარჩენების სათაურები და ზოგიერთი ფრაგმენტი, იმიტომ რომ დროც არ მქონდა, რომ ბოლომდე გადამეკითხა ყველაფერი, მაგრამ ხო იცით ახლა როგორ სამყაროში ვცხოვრობ, ციფრულ სამყაროში ყველა კითხულობს მარტო სათაურს. და დანარჩენები ვკითხულობთ პოეზიას. მე არ ვიცი, საიდან შეაგროვეთ ამდენი საინტერესო პოეტი. ანუ თამამად შემიძლია ვთქვა. თანამედროვე პოეზიას ისევე როგორც სხვა დარგები კრიზისია, მოგეხსენებათ ციფრულმა სამყარომ, ციფრულმა ეპოქამ, ხელოვნურმა ინტელექტმა, ეს კრიზისი კიდევ უფრო გაგვიმწვავა, იცვლება ფორმები, ვართ რაღაცა გარდა ტრადიციულსა და ახალ ფორმებს შორის გარდასვლა, გარდბოსვლის მდგომარეობაში და რა თქმა უნდა ასეთ შემთხვევაში, რომ არ დატოვოთ, სადმე არ მიატოვოთ პოეზიის ნამდვილი იდეა რა არის,
და ჩატვირთოთ თქვენ ტექსტებში ეს იდეა, აი ამისთვის გეუბნებით მადლობას, რომ აი ამ თქვენ პოეტურ ძიებებში მე დავინახე პირველ თვით შემეცნება, სამყარო შემეცნება, საკუთარი ადგილის ძიება ამ თვით შემეცნების პროცესში სამყაროში და ეს არის ის, რისთვისაც არსებობს შემოქმედება. ნახეთ, ჩვენ ხელოვნური ინტელექტი ცოტა ხანში წაგვართმევს ყველაფერს, რაც ავტომატურია. ძალიან მნიშვნელოვანი გარდატეხის წინაშე ვართ, აბსოლუტურად. აი ავტომატურად შესასრულებელი რაც არის ყველაფერს გამოგვაცლის და აი მე და ბატონ ლევანი ვსაუბრობდით ახლა, აი რა დარჩება ადამიანს მას შემდეგ, რაც ამ რუტინულ სამსახურს ჩამოშორდება და რა თქმა უნდა ბატონმა ლევანმა იცის პასუხი და მაშინვე მითხარო შემოქმედება, მაგრამ არ გეგონოთ რომ ყველა ამ პასუხს გასცემს. მე დავწერე ასეთი სტატუსი Facebook-ზე, ხშირად მიყვარს რაღაცა სიტყვებით და ფრაზებით თამაში, რომ აი ყველაფრით უზრუნველყოფილი რო იყოს ადამიანი, აი რას გააკეთებდა მერე. აი არ გჭირდება, ნუ ყველაფერი გაქვს, რაც შეიძლება გქონდეს მატერიალური, ფულიც, საკვებიც, მანქანებიც და აგარაკებიც და რას გააკეთებს ადამიანი. და აი ძალიან ბევრმა ბატონო ლევან 90%-მა დაწერა, რომ რას ლაპარაკობ. ხო მოუკვდი, ანუ სული ამოხდება, რას ქვია, არაფერი არ მაქვს აკეთებელი. არ ვიცი, ალბათ არ უფიქრიათ ადამიანებს იმდენად ყოველდღიურ რუტინაში არიან ჩაძირულები, რომ აი გამოღვიძება სწორედ ეს არის, რომ რაც გააკეთა სხვათა შორის პანდემიამ კარგი, ეგ იყო და რაც სხვათა შორის რისკიშიც არის ეს კრებული. გამოაღვიძა ადამიანი და სახლში რო დარჩები, რას აკეთებ და მოწყენილები და სევდიანები ვართ და გავგიჟდით და კედლებზე გავედით და ცეკვა დავიწყეთ და ყირაზე გადავედით. ანუ რა კარგი ყოფილია ცხოვრება. არა და ვერ ვამჩნევდით, ოჯახის წევრებიც ხო გავიცანით. ანუ ეგ აი იმიტომ რომ ადამიანი იშვიათად რჩება მარტო თავის თავსთან და გაურბის საკუთარ თავს. საკუთარ თავს ვინც არ გაურბის, ეს ხარ თქვენ, იმიტომ რომ შემოქმედი ადამიანი არასდროს არ გაურბის საკუთარ თავს და იცით რატომ? მას საკუთარი თავი არ აქვს. არ აქვს. იმიტომ რომ როდესაც შეუძლებელია შენ დარჩე პიროვნული ინდივიდუალური თვისებებით და მერე დაიწყო ლექსების წერა რაღაცა. იქ შენ თავი გავიწყდება. ხოსია, როცა წერთ, შენ თავი შეიძლება იმ რაღაცა ემოციებზე, ტკივილებზე, სიხარულზე აღწერთ, გადაგაქვთ სიტყვებში, მაგრამ აქ სხვა სადენებია გაბმული ამ შემთხვევაში, რაღაცა უნივერსალური, აი ის მიიზიდეთ, რომელი ანტენაც ამოწიეთ თქვენში. თუ ხშირად დაწერთ ტკივილზე, უფრო მეტ ტკივილს მიიზიდავთ, თუ ხშირად იფიქრებთ სხვა პოზიტიურ ემოციებზე, ეგ ემოციები წამოვა. თუ ხშირად იფიქრებთ, რომ აპოკალიფსი ელოდება სამყაროს, აუცილებლად შეგაშფოთებთ მზის დაბნელება. მაგრამ ეხა გადავრჩით მეგობრებო, აპოკალიფსი არ შედგა. ესე იგი, უმრავლესობა მაინც პოზიტიურად არის განწყობილი. ხო და ჩემო მეგობრებო, ჩემთვის სასიამოვნო ის იყო, რომ თქვენ შემოქმედებაში ეს ძიებები დავინახე. იმიტომ რომ თავის თავად ის კი არა, რომ ტიტულები და სტატუსები და კვალი ნათელი დატოოთ და მეორე ვიღაცებმა თქვენ, ანუ ეს კი არ არის მნიშვნელოვანი შემოქმედების პროცესში. შემოქმედებით აი ლექსი იწერება, მაგრამ ანუ რა არის ის, რისთვისაც იწერება ლექსი? ან გავიგეთ, რომ ლექსი წერ, რისთვის იწერებ? რა, რისთვის? ანუ რა იდეა გამოძრავებს? და დამერწმუნებით, რომ ბევრი ბოროტიგერიოსიც არსებობს. ამიტომ ნიშნულოვანი ყოფილა, რა იდეა გამოძრავებს? და ყოველთვის მართალი ხარ, როდესაც გამოძრავებს თვით შემეცნება, თვით გაცნობა, თვით აღმოჩენა, თვით ჩაღრმავება. თუმცა ეს თვით აგრეთვე არის ძალიან პირობითი სიტყვა. იმიტომ რომ როდესაც ამას აკეთებ, ეს თვით ხელიდან გისხლტება. იმიტომ რომ შენ ამბობ ჩემი აზრი, ჩემი პოეზია, ჩემი ასე შემდეგ. და პარტი ამბობს, რომ ავტორი მოკვდა. და ყველა დანარჩენები გამტარები ვარ.
Rău, certul meu ce ne baro, titoul ce înganiari mediumi, da, arceu supralot, risi mediumi, osanu ragat, aros, sakutar tauși, siguaruri, sic ete, urtiet, dahmareba, rimili, siharuli, tu, meure, sua emoția, agarda o să helef, armo vizitat. Amit om, im amit imesarvam poprom negativuri emoție bi unda gandevnot ჩვენგან, imit oro isini tsari satsetsebi, romesat sva sigrmebshi chauqavart da mikhla kavart chi titkmis qela titoulis poeziidan ragat zalyan momezona, magra rashi rom poezieshits davinakhe თავის ძიება, სულის ძიება და აი საზღვ თუნდაც ტკივილებით, სულიერ ტკივილებით ფიზიკურ საზღვრების გადალახვა, ფიზიკური საზღვრების მიღმა, გასვლა, რაც არის ნამდვილი შემოქმედება. Ეს არის ნამდვილი შემოქმედება, რომ შენ შენი პიროვნულობა დატოვო და აი აფრაში და საინტერესო ჰოლდერლინის წერილი გამახსენდა ახლა იქ არის რომ აი რაღაცა გადიხარ აქედან და ა პოეტს შემოაქვს სამყაროდან წინასწარმეტყველება. ა წინასწარმეტყველება, იცი რატომ არის პოეზია? იმიტომ რომ პოეზიისთვის და შემოქმედებისთვის კონკრეტულად დრო არ არსებობს საერთოდ. იქ ყველა დრო ერთად არის. წარსულიც, აწყოც, მომავალიც ერთი დროა. ჩვენ გვიჭირს შევიმეცნოთ და გავაცნობიეროთ ეს ერთი დრო რა არის, მაგრამ ეს დრო არის მედიტაცია, სადაც დროს კარგავ და ხარ აი რაღაცა ესეთი კარგი გამტარი, აი ასეთი იდეების და აზრების. Არ უცი ავტორი არ მაქვს ახლა აქ მითითებული, რაც იყო მორჩა, სულ სკრავდი ვივით. Ახლა სხვანაირ დღეებს ვუცდი და სულ სხვანაირი გულის ტკივილით გადმოვიღურები დედის მუცლიდან, ვიცი ვინ ვარ და ვიცი რა დრო ვარ. Ხსნი კედლებიდან ძილის ფიტულებს, დღემდე თუ ცრემლმა მომაჯადოა, დღეიდან ვეღარ გამაბითურებს. Ვინ არის ავტორი? აი არ ვიცი თუ არის აქ არ აქვს მნიშვნელობა. აი ნახეთ როგორი გამართული, აი ყველაფრით გამართული ნახეთ, თუ ცალკე შეიძლება დაწერო ზომებში ააწყო პოეზია და ის იყოს მართლაც ლექსი, მაგრამ კონდეს ხელოვნური სული, აი თქვენს პოეზიაში მეგობრებო, ის არის ცინცხალი, რომ თქვენ სათქმელი და ფორმა გაქვთ ერთმანეთთან კარგად მორგებული. Თოვლო რომელმაც ჩემ საცხოვრებელ მიწას ცისფერი ფერი არგუნე, მანდ ოთხ კედელთა შუა ბობოქროპ, აქ მწუხარებამ დაისადგურა. აი ეს რითმაზე გავგიჟდი, ფერი არგუნე დაისადგურა, ძალიან მომეწონა. გრიგალმა გზებით ავით ატარა თუმცა ერთად შენი წამის სადგომი, ტუჩები როგორც ნავი პატარა, ჩემი თმა როგორც ნავმის სადგომი. ასეთი მეტაფორა არ მინახავს საერთოდ, არ გამიგია. საოცრება, აი აი არ ვიცი რამდენი ასეთია მეგობრებო, აი არ გვერც ვერ უვლი ვერცერთს, მაგრამ ვიცი რომ ახლა ბევრი გამომსვლელია. სულს რეალობის ასაკი კვებავს, დარც და სიხარულს გული ნაჩვევი, უფალს საჩემოდ სიცოცხლე ნებავს, გახლავარ უყდო წიგნის სარჩევი. არ ვიცი ეს ვისი ლექსია, მაგრამ ეხლა თქვენი დიდი მადლობა და ეხლა თქვენ აღარა ხართ უყდო ლექსი და გილოცავთ ამ დიდებული კრებულის დაბადებას. კი ბატონო, ქალბატონი ცირას, მე ყოველთვის არ მყოფნის ხოლმე ქალბატონი ცირას სახელი და გვარი. Ro da uzaho tsira barbakadze su metaforebs vezleb khan tsetskhs vezakhi khan varsklavat movixzenieb khan ragatsa imat ragvia skhivat da ase shemdeg imetoro sheuzlia martla eseti sitbo da atrialos auditoriashi da rats tavari azri azri gamokvetos da is moitanos chventan da ik albatonma tsira mogvatsila jurnal rogorts ikna rogorts 1 saatis shemdeg miwadekit ალმანახის მთავარ რედაქტორს. ხო, ესეც ხო დემოკრატიაზე მიუთითებს. ვინც პირველი უნდა ყოფილიყო, დიახ. დიახ, აი ამას მიყვე, აი ქალბატონ მიხოს მივცეთ ჯერ სიტყვა, თუ ქალბატონ რუსუდას მანიშნეს, რომ
Calvatoni Rusudank, Aishauria, Mosuliak, Snobili, Cartuli, Poeti, Aukasuri Sachlis, Mesa Zirculer Terti. Calvator Rusudan, Akhat Bever Credout. I trot to Ashet Uhtevit, Didi Madloba, Moitsaletta, Mobzandit. Calvatoni Rusudank, Aishauri. Ramdenma poetma dagwapasa, ramdenma metsnierma dagwapasa, movidne, ramdenma tsahik itha, rogor det alurat tsahuk itha, tes, gansakutrebul, madli erebis, kzdoma sachen shwej. Khod kamat arus. Kamal jovat. Tamas gagis zoret. Zalian Mikharial, tkwenta shekhodra, zogadat, ახალგაზრდობასთან ურთიერთობა არის ალბათ რა ვიცი ყველა ადამიანისთვის და მის თუმეტეს როცა ასაკში შედიხარ აი არის ჯილდო და რა ვიცი გამართლება ძალიან კარგი მე თითქმის იშვიათად გამომდივარ ხოლმე სახლიდან მაგრამ და აქ აღორგანიზებებსაც დიდად ვერ ვესწრები თუმცა დიდი სურვილი მაქვს ხოლმე მაგრამ აი როგორც კი გავიგერო ამ ალმანახზე იყო საუბარი მართლა ინტელისული და გულით მინდოდა რომ მოსულიყავი და უბრალოდ ჩემი აღტაცება გამომეთქვა და კიდევ მეთქვა ის რომ კავკასიური სახლი აგრძელებს თავის ტრადიციას ეხლა აგერ აღნიშნა ლევანმა რომ მე кайხანია მუშაობდი აქ და ბევრ ღირსშესანიშნავ ამბავ შევესწარი ამ სახლისას ღონისძიებას თუ პროექტს და ყოველთვის იყო გამორჩეული ეს პროექტები თავისი სიახლით, თავისი პროგრესულობით, თანამედროვეობით და აი რაღაცა იმას ქმნიდა ხოლმე, ამინს ქმნიდა ხოლმე, არა მარტო კავკასიურ სახლში და რაღაც ვიწრო იმ ვიწრო გაგებით, არამედ ზოგადად, აი მახსოვს რომ ალტერნატივა გამოდიოდა, თქვენ არ ვიცი, იცნობდი თუ არა, ჯერ იყო გაზეთი, მერე ჟურნალი და იყო ერთ-ერთი უმაღლესი დონის გამოცემა, სადაც თითქმის აი ყველა ის მოვლენა, ის ნაწარმოები, რომელიც იყო უცხოეთში და ზოგადად მთელ მსოფლიოში გამორჩეული, აი მაშინვე გამოდიოდა ხოლმე აქ. Ყავდა ძალიან გემოვნებიანი რედაქტორი და ყოველთვის და სხვათაშორის ობიექტური და უკომპრომისო ძალიან ისეთი ნაწარმოებები იბეჭდებოდა და ბევრმა ისწავლა ამ ნაწარმოებების მიხედვით და ბევრი ცოდნა შეიძინა ამის გამო და შემდეგ უკვე აფრა იყო თუ რა ვიცი მე ყველა გამოცემა და ჟურნალი იყო აი მაღალ აკადემიურ დონეზე ეხლა ეს ჟურნალიც რო გამოვიდა ალბათ ადამიანი თავის გულში მაინც გაიფიქრებდა თავიდან რომ აი რაღაცა შეღავათები იქნება მკითხველის მხრიდან დაშვებული რომ აი მაინც ახალგაზრდებისა მაინც სტუდენტებისა მაგრამ აი მართლა შეგცხვება რომ ეს თქვა იმიტომ რომ ეხლა მე ვერ მოვასწარი თავიდან ბოლომდე რომ წამიკითხა მაგრამ მარტო სათაურები რომ წავიკითხე აი ისეთი საკითხები იყო და ისეთი თემები იყო აი სხვათაშორი ძალიან დამამახსოვრდა ის ამ რა ქვია წრის კვადრატურა ხო აი ძალიან და კიდევ სხვა რაც იგივე ამირანის მითი რომელზეც ძალიან ხშირად მიფიქრია და რაღაცნაირად დამიკავშირებია საქართველოს ბედის წერასთან იქ წერია რომ ესო მსოფლიოს ბედის წერაო მაგრამ მე რატომაც უფრო გონია რომ ქართველების ბედის წერაა ამირანის მითის ამბავი ხო და აი ამ სათაურები უკვე მარტო ამ სათაურებიდან გამომდინარე არა ეს ჟურნალი გაძლევს იმის სტიმულს რომ აუცილებლად წაიკითხო იმიტომ რომ ხა იმდენი რამეა წასაკითხი რომ უკვე რაღაცნაირად იბნევი ადამიანი და ზოგჯერ ხელსაც ჩაიქნევ და იტყვი რომ აღარ გვინდა კაცო ამდენი რაღაცა და თავის გამოტენა ამდენი ამბით მაგრამ მაინც ადამიანი ისეთია მითუმეტეს ცოტა მოაზროვნე ადამიანი რომ იმას და ახალგაზრდა რა თქმა უნდა რომ ჭირდება იმას აუცილებლად საკვები ისე საშინელი ნაღველი შეგიპყრობს აი მართლაც ეხა სულ მახსენდება ხოლმე ფსალმუნებიდან რომ აი რას დაღრემილ ხარ სულ ჩემო და რას დამკვნესიო რაღაც ეგეთ მდგომარეობაში ვარდები და ეს აუცილებლად ჭირდება საკვებად ხო და აი უკვე ისე მინდოდა რომ აი როგორც კი ესე იგი ნუ ახლა დღეს აქ უნდა წამოსულიყავი და
დიდი ხანია არისო რაც ეს ამას გავეცანი ელექტრონულ ვერსიას. ხო და ერთი სული მაგ როდის წავიკითხავ და რაღაცეებზე ჩემ თავთანაც ვი ალბათ კამაჩი ვიქნები და თავარი ეს არის და ისედაც ახლა ჟურნალისტ და ზოგადად გამოცემის მიზანი ეს არის რომ თავი წაგაკითხოს, ხო? და თუ ეს ვერ მოახერხა, იმისი ფასი არაფერი არ არის და მე ვფიქრობ რომ ამ ჟურნალმა ეს მოახერხა რომ თავი წაგაკითხოს და კიდე ძალიან ის არის სხვათაშორის ხაზგასასმელი რომ კავკასიურ სახლს რაც კი გამოცემა ქონდა ხოლმე ყოველთვის იყო ისეთი რედაქტორები ყავდა ანუ იმ მასალების შემრჩევები რომლებსაც გემოვნება ქონდა და მე ვფიქრობ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამაა იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა ბევრი დაბეჭდო და რაღაცა გავრცელებული იყოს და საყოველთაოდ მიღებული ან მოდაში შემოსული, მაგრამ აი ის გემოვნება მაინც გემოვნების ფაქტორი არ იყოს იქ და აი ეს კაია ძალიან რომ ამ კავკასიურ სახლს აქვს ეს და ეს ტრადიცია გრძელდება და მე ძალიან მიხარია ახალგაზრდების მაგივრად რომ მათი სახელები გამოჩნდა ხა ქალბატონმა ცირამ ისეთი ლექსები, ისეთი ამონარიდები წაიკითხა, რომ მართლა ვარ როგორ შეიძლება, რომ არ გაგიჩნდეს სურვილი, რომ გადაიკითხო და თანაც მთავარი ის არის, რომ ამითი შენ დიდრდები. ხო და მოკლედ ულოცავ ყველას კავკასიურ სახლს თავისა პირველში კავკასიურ სახლს მის თანამშრომლებს, რედაქტორს, სტუდენტებს ყველას და ყველას უსურებ წარმატებებს და მრავალი ასეთი კარგი გამოცემების პატრონები ყოფილიყავით. ეს ჩვენი სიმდიდრეა. დიდი მადლობა ქალბატონ რუსუდანს და მე იმედი მაქვს რომ ჩვენ წლის ბოლომდე ჯერ 100%-ით არ ვიცით. მაგრამ იმედი მაქვს რომ წლის ბოლომდე მოახერხებთ ქალბატონი რუსუდანის ლექსების კრებულის გამოცემას. ამაზე მუშაობთ მთელი გულით, რესურსებს ვეძებთ და იმედია გამოგვივა, ღმერთიც ხელს მოგვიმართავს და ქალბატონი რუსუდანის პოეზია ნამდვილად იმსახურებს ყველას ყურადღებას, მაგრამ თქვენსაც განსაკუთრებით. იმდენად გამორჩეული და მნიშვნელოვანია მგონი აი თანამედროვე ქართველ პოეტებს შორის. და აი ქალბატონმა რუსუდანმა ახსენა, რომ გემოვნებიანი რედაქტორი ყავსო გამოცემასო და ეხა აი ბოლო უფროსი გამოსვლელი გვაქვს ყავს. მე თქვენ გადმოგცემთ სიტყვას და აი გემოვნებიან რედაქტორს მოუსმინოთ ეხა ბატონ მიხო ბეროშვილს. გერმანის კავკასიური სახლის გამგეობის წევრს, რომელსაც აქ არაჩვეულებრივი უნარი იმუშაოს ახალგაზრდებთან ერთ-ერთზე. ამას ნერვები ჭირდება, ამას თანაგრძნობის განცდა ჭირდება, ამას აი შინაგანი ღიაობა ჭირდება. ბატონ მიხო ამ თვისებით გამორჩეულია, რომ შეუძლია მთელი გული და სული ჩადოს თუნდაც ერთ ადამიანთან ურთიერთობისთვის, რომ მასში შემოთქმედი დაინახოს, ის აღმოაჩინოს და გემოვნებიანად გამოიტანოს თქვენ სამსჯავროს. გთხოვთ ბატონო. მოგესალმებით. ახლა დიდ დროს აღარ წაგართმევთ შესავალზე, რა ჟურნალი როდის დაიწყო, საკმარისად ისაუბრეს და საინტერესოდ ისაუბრეს. მე უბრალოდ ჩავბრუნდე თვითონ ჟურნალში მინდა და პირველ რიგში მინდა დავიწყო ჩაი პოეზიის რუბრიკით. მე ამ ხნის მასში განმავლობაში მთელი წლის განმავლობაში ცდილობდი რომ შემეგროვებინა ძალიან საინტერესო შემოქმედების ნიმუშები და მართლაც ეს მე მგონი ცუდად არ გამოვიდა. ეხლა მე ჩავიცი რა მინდა, მე და ეხლა ჩან დავიწყო ავტორებზე საუბარი და სულ 2-3 ფრაზით მინდა დავახასიათო თუ მოვახერხე. და ეს იქ როგორც არის მოტანილი ჟურნალში იმ გვარების მიხედვით. აი ახლა აქ არიან ანა სისვაძე, თამარ ღებრიშვილი, აკაკი გაბრიჭიძე, ანატოლი ყარმაზანაშვილი და ასე შემდეგ. აი მე მინდა თქვა ორი სიტყვა ანაზე, ახლა ანათი დავიწყე. ანაში ძალიან მომხიბლავია მისი სიწრფელე, აი ჰაეროვნება, სიმსუბუქე, რომელიც და საოცარი გულწრფელობა, ეს ძალიან მომხიბლავია და ამას ძალიან კარგად ახერხებს და ძალიან ნიჭიერი ადამიანია და მინდა მას კიდევ მეტი და მეტი წარმატებები უსურვოთ. აი განსაკუთრებით მინდა კიდე თქვა თამარია ღებრიშვილი, უკვე მეორე თუ მესამე წელია. თამარი ძალიან საინტერესო პოეტია და რა მომხიბლავს მისი პრინციპულობა, დამოკიდებული ტექსტი
ის მიმართ, როცა ის შეიძლება ხანხან ფიქრობ, აი ეხლა როგორმე წამოვა რითმიანი ლექსები და რაღაცა, მას ეს პრინციპი თავისუფლად შეუძლია, მაგრამ მისი აქცენტი და კონცენტრაცია არის თვითონ სათქმელზე. ძალიან ძნელია ხოლმე თან საბოლოო წერტილის დასმა და ბოლოში კარგად ის ხოლმე მოქნება, აი თავის სათქმელს არც ერთი ლექსი არ არის. ანასი თამარისი, რომელშიც ასეთი არ თავდება ძალიან კარგად და მე დიდ პატივს საცა ძალიან მიყვარს მისი პოეზია და წარმატებას უსურვებ მასაც. თამთა მომლაძე ყავს, შეიძლება არ ვიცი მოვიდა თუ არა, თამთა ძალიან მთხოვო რომ მოსულიყო. საინტერესო პოეტია ძალიან. თქვენ ალბათ ხედავთ ხოლმე, იმეჭდება კიდეც, იმეჭდება მასში, რა ქვია, Facebook-ზე. თავის გვერდზე აქვეყნებს ხოლმე და მე ძალიან მიხიბლავს თავისი სიახლე, თავისი ორიგინალური რითმები და ასე შემდეგ. თინიკო მეტრეველი არის ჩვენთან, უკვე კარგახანია ჩვენი მსმენელია და საინტერესოა. თინიკოსი პოეზია უფრო ფიქრიანია, უფრო ამ ფიქრიმაზე არის, რა ქვია, დაყოლსული ფიქრითა და ძალიან საინტერესო მგონია. ეხლა მე ამას ძალიან მოკლე-მოკლე იმით ვამბობ, მე თვითონ მინდა რომ ესა დიდი ბევრი გამოსვლები იყო, ძალიან საინტერესო, ცხადია რომ თვითონ წაიკითხო, გქონდეს მაგის დრო და საშუალება რომ ხო, წაიკითხო ლექსები, კი. ლალი ჭეშმარიტაშვილი, არაჩვეულებრივ ის არის და ძალიან თავმდაბალი მინდა თქვათ, რომ თქვათ თუ ძალით არ წაგლიჯე ხელიდან არაფერს არ იძლევა ის და აი არის აკე ჩვენთან შემ დიდი ხანია ახლოს არ ვიცნობდი, მაგრამ ვიცოდი ვინც იყო და რაღაც ერთი ორჯერ შეიძლება შეხვედრილი ნიე ყოჩიშვილთან და უცებ ნახე მისი ლექსები და ძალიან მომეწონა, ძალიან გულწრფელი, საინტერესოა. მე მინდა ერთი ლექსი მერე დინიამაც წაიკითხოს. აი ნატალია დარასელიას ლექსები არის დაბეჭდილი და აი ძალიან სერიოზული პოეტი მგონია, ძალიან ნიჭიერი, ძალიან ისეთი ფიქრიანი და რაღაცა, რომელიც ძალიან საინტერესო ისი თეთრი ლექს ვერლიფს წერს და ეს გაციდები ძნელი საწერია ხოლმე ვიდრე ხანდახან კლასიკური ლექსი, იმიტომ რომ აქ ინტონაციას აქვს მნიშვნელობა იმას ფრაზის აგებას და ძალიან საინტერესოა. ხა სოფიო ტატურაშვილია, ის ჩვენთან არ არის გერმანიაში, აი თუ მოახერხეთ მისი ვიდეო ჩანაწერი გვაქვს მიმართვა, რომ თქვათ მისი თავისი აზრი რომ გამოთქვას. ეხლა მე მინდა ასეთ თანამიმდევრობი დავიწყოთ, თუ შეიძლება. ა აკაკი გაბრიჭიძე და ანატოლი ყარმაზანაშვილი მინდა თქვა, რომ წელს აი ბიჭებიც ყავს, კაცებიც. მათი გარკვეულწილად ისინი გვანან ერთმანეთს, თავიანთი კლასიკური ლექსწყობით, თავიანთი ინტონაციით და ასე შემდეგ. ახლა რა დანარჩენზე თვითონ წაიკითხავენ და მინდა თვითონ მიაქციოთ ამ ყველაფერს ყურადღება. მე ხა რადგან გამოვედი, მე აღარ ვიტყვი, იმიტომ რომ აი ვამაყობთ ლევანმა სწორედ აღნიშნა, რომ გვაქვს ესეთი რუბრიკა, უკვე მეორე წელიწადია დრამატურგიაში, პიესა გოგონარის კახეთიდან მაია ბურდიაშვილის ზეზე გამომცხარი სიტყვები, ძალიან საინტერესო პიესა და ეს სხვათა შორის მაჩაბელი როა ლიტერატურული კონკურსი, იქ არის გამოცხადებული კონკურსია და პიესაც არის იმაში და თუ მოახერხეს შეგვიძლია ეს წარვადგინოთ კიდეც ლევან, მე მინდაზე ამას დაგელაპარაკოთ. ხო, აი ეხლა ვთხოვოთ ასეთი მიყოლებით, მე ვიქნები ასე გვერდზე დავდგები და არ დაგავიწყდეთ. ქალბატონმა ცირამ რომ წაიკითხა ლექსები, მე ეხლა ბევრი იყო და რაღაცა ვეღარ მივაქცია ყურადღება რომელი რომლისა. ბევრი ტექსტი წავიკითხე და ამიტომ არ გამოხრჩეთ, თუ აქ ახართ ის ლექსები წაიკითხეთ. ანა, გინდა ვთხოვ ეხლა შენ გამოხვიდე და შენ წაიკითხე, დაიწყო შენი. ხობდა მოგესალმებით. მადლობა. 99 არის. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო კავკასიური სახლის ახალხო ადმინისტრაციას და თავად კავკასიურ სახლს. სანამ ლექსწავე კითხავ, ასევე მინდა რამდენიმე სიტყვა თქვა უშუალოდ კავკასიურ სახლზე და მის წამყვან ადამიანებს. კავკასიური სახლი ჩემთვის არ არის მხოლოდ ადგილი, სადაც
იმართება კონფერენციები, ტარდება ლექციები და გამოდის ყოველწლიური სტუდენტური ალმანახი. კავკასიური სახლი არის გზა, რომელიც სტუდენტებს ამზადებს იმისთვის, რომ სხვადასხვა სამეცნიერო კვლევები შეიმუშავონ კავკასიურ საკითხებში. და ცხადია, ალბათ დამეთანხმებიან ისტორიკოსებიც და ენათმეცნიერებიც, რომ შეუძლებელია საქართველოს ისტორიის სრულყოფილი ცოდნა კავკასიოლოგიის საკითხებში, ანუ ცოდნის გარეშე. მეორე მხრივ, ასევე მინდა აღვნიშნო, რომ არასოდეს დამავიწყდება ქალბატონი თამარ უჯუხოს მონათხრობი იმის შესახებ, თუ როგორ ყურადღებას აქცევდნენ მას ბატონი ვარლამ თოფურია, არნოლდ ჩიქობავა და სხვები. ეს ადამიანები იყვნენ სწორედ ის პიროვნებები, რომლებმაც დამოუკიდებელ საქართველოში შექმნილ პირველ უნივერსიტეტში ჩამოაყალიბებს კავკასიოლოგიურ ენათა კათედრა. და აქიდან გამომდინარე, მადლობა მინდა გადავუხადო პირადად თამარ უჯუხოს, რომ ის სწორედ იმ გზას აგრძელებს, რომელსაც აი ამ უდიდესმა მოღვაწეებმა მთელი თავიანთი ცხოვრება შეალიეს. და არა მხოლოდ ეს, კავკასიურმა სახლმა ბატონი მიხო ბეროშვილის თამადობით, რომელიც მუდმივად ძიების პროცესშია, რომ აღმოაჩინა სტუდენტები, რომლებიც გარკვეული ნიჭით არიან დაჯილდოვებული და ისინი ყოველთვის ცდილობენ, რომ აი ამ სტუდენტებს მისცენ ბიძგი და მუხტი, რომ რაც შეიძლება უფრო და უფრო მეტი აკეთონ. და კავკასიური სახლი ემსახურება ერთ უმთავრეს იდეას, რომელიც სიტყვა სიტყვით პასუხობს ფაქტობრივად უდიდესი ივანე ჯავახიშვილის, ესე ვთქვათ, ანდერძად დატოვებულ სიტყვებს, რომ ნებისმიერი განათლებული ქართველი ვალდებულია იცოდეს ამ ხალხთა ისტორია და ამ ხალხთა ენა, ისევე როგორც საკუთარი ერისა და ქვეყნისა, რამე თუ იგი ერთმანეთისგან განუყოფელია და შეიძლება ითქვას შესისხლხორცებულიც. ძალიან დიდი მადლობა და ახლა წაგიკითხავთ იმ ლექს, რომელიც ოთხი კედელი. თავს მდუმარების ჟამთაცვალებამ ჩემს სულს ცისფერი მიწა არგუნა. მან და ალბათ კედლებს შუა ბობოქრობ, აქ მწუხარებამ დაისადგურა. გეძახდი შორით და სადღაც ნისლში გაქრი, წაიღე მთელი სამყარო. მე სად წავიღო ეს მძიმე ლოდი, შენზე ფიქრები სად გადავყარო. ახლა მიწიდან გიმზერ ძვირფასო, თავად ზღვის ცრემლებს მაქსოვ ზემოდან. იხსენებ დღეებს, როცა წვიმიან ტალახში ვხტოდით ერთი ეზოდან, ერთ ორღობეში, როგორც შვლის ნუკრებს ჩვევიათ ცეკვა მზის დაისობას, თან ელოდები ვარდისფერ ნისლში მომავალ მზერას და მაისობას. ადრეა დარდი, შენი სიცოცხლე ამ წუთი სოფელს ჯერ არასავნებს, და როცა ეს დროც გაგივა ჩემო, მწვანე თვალებით მე იასამნე. რადგან არც ერთი წუთი ცხოვრების აღარც ბეღურობს, აღარც არწივობს, მანამ ვეცდები სუნთქვა, რომელიც შენი წილია გავახანგრძლივო. როცა მზის ხობე ნაცრემლ ყაყაჩოს მარგალიტებად გამონათდება, იმ შემოდგომის მოსვლისთანავე საკუთარ ფრთებსაც გავშლი აფრებად. იქ წემოგიყვან, საცა ჯვრის წერა ეს საოცნებო ჩვენი შედგება, საცა სიცოცხლის რემისიები ანგელოზებად მოგვეგებება. მანამ ვეცდები სუნთქვა, რომელიც შენი წილია გავახანგრძლივო. არც გაზაფხულო, არც შემოდგომავ, არც ბეღურავ და აღარც არწივო, თოვლო, რომელმაც ჩემს საცხოვრებელ მიწას ცისფერი ფერი არგუნე, მან ოთხ კედელთა შუა ბობოქრობ, აქ მწუხარებამ დაისადგურა. მადლობა დიდი. მადლობა. ეხლა ზურფას თაკომ ღებრიშვილს ვთხოვო. მოვდანით და გენაცალა. მოგესალმებით. მახსოვს ერთხელ მოვისმინე ლიას ტურუას შემდეგი სიტყვები, რომ ღმერთმა უნდა ჩაქჩურჩულოს. ღმერთი თუ კეფაზე არ გიამბორა, პოეზიას ვერ დაწერო. მე არ ვიცი
ამაზე უკეთესად როგორ უნდა აიხსნას ეს პროცესი, რასაც ლექსის ქნადობა ქვია და დღეს ფიქრობ, რომ პოეზიას ნამდვილად ჭირდება მეტი მკითხველი, მეტი გემოვნებიანი მკითხველი და მადლობა თქვენ კავკასიურ სახლსაც თო თქვენგანს, რომ გვაქვს ამის შესაძლებლობა დღეს თანამედროვე დამწყებმა პოეტებმა შევიძინოთ ჩვენი მკითხველები. Сон рандомიმე ნექს აგიკითხავთ ორი ოდელექს. პირველ თავა გაიღვიძე შეავლე თვალი. ამ სიჩუმეში უშობელი სევდა იშვება. ბანჯრებს ნაძარცვი შენი კოცნის ატყუად კვალი. კრთი შენი პალტოც, ყელსაც ხვევით დახელთაც მანიც. პირველ თავა გაიღვიძე ძინმა წაგიღო. ძინმა წაგიღო ისე როგორც თვის ნაკურდალი. ხრებს შემოგასხი სიყვარული მონამწუხარი და ძინღვიძლისი შემოხსენი ფიქრსაბურავი. პირველ თავა გავიღვიძე სიზმრად დამირჩი. დაბნელ ოთახში ყელსახვევის ექო გაისმის. თქვი რა გაწუხებს, თქვი როგორ გტკივა. ჩემ სულს უკმია დარდის სამხარი. შენ ერთი მყავდი გულსამშვენისად. შენვე მარგუნე გულის სამშვალი. თქვი რა გაწუხებს, თქვი როგორ გტკივა. მოინდინაროს ჩემმა მდინარემ. უბრწო ნაპირზე შენკენ ვიარე. ასე უკურნავდი სულის იარებს. მადლობა. ბატონი ანატოლი ყარმაზანაშვილი. მოგბრძანდი გენაცვალე. შენ გაქვს ჟურნალი? შვიდობა თქვენდა. მინა პირველ რიგში მოგილოცოთ რიგით უკვე მეოთხე ნომრის სტუდენტური არ მანახის ჩვენი სამყაროს მეოთხე ნომრის გამოსვლა. და მადლობა მინდა გადაუხადო ყოველივე იმ ადამიანს, ყოველივე სულის ჩამდგმას და ყოველს იმათ, ვისაც ცილედი წვრილიც კი მიუძღვის ამ ძალიან კარგ საქმეში. ახლა კი რაც შეეხება პოეზიას, სანამ ლექსს ვიტყვი, ერთ მცირე შესავალს გავაკეთებ. ალბათ ყველას ცხოვრებაში ერთხელ მაინც ქონიათ ისეთი განცდა, ანდაც ქსმენიათ მაინც, როდესაც ქაოტური დღეების შემდეგ დგება თვარიანი ღამე, სიმშვიდე, რომელიც საკმაოდ ძლიერ მოქმედი არის ყველა პოეტისათვის და დიდ გავლენას ახდენს, შეიძლება შთაგონების წყაროც იყოს. და იმ ქაოტური დღეების შემდეგ მოკრიბო მთელი შენი აზრები, ამ დროს დაემთხვას ეს ყველაფერი. ეს მუზა მოვიდეს და დაიბადოს ლექსი. ერთ-ერთი იყო ჩემ შემთხვევაში ეს. მე აქ ვცდილობ რომ თვარ ეს გამოვტაცო ნათელი და ჩემს ლექსებს შევძინო საუკუნო სავანე. რჯული ჩემი ქრისტია ეროვნება ქართველი, სხვასა ფიცრად დაარმინა მხოლოდ ესეც მაკმარით. მე ახლა ვარ ზვიადი და არმინა ზეობა, რომ ისეთი წარმოვჩდე, რაც არ ვარ და არ ამსურს. მომიტანეთ სასმისი ცოტანისლის ხეობა, დიდ კალთების ზევიდან კოცნით შეყვე ნაკადულს. მომიტანეთ ხავსები ნაწვიმარი მუხიდან და დამტვრეულ მაჯებზე საოხებლად მიმფინეთ, რომ კალამა კიდევ შვას გადაღლილი მუხლიდან. ლექსი, ჩემსავ საარჩივი ლექსი გადამირჩინეთ. ყველა სიტყვის ანდერძი, სადაც რამე მებადა, სადაც ჩემში ბევრია წაუმხთარი სიტყვები, მომიტანეთ სამშობლო თუ როგორიც მნებავდა, რადგან ლოცა ამ ლექსს წერ მასედ მძლავრობს ფიქრები. ახლა ღამე მახელებს და მთვრალი ვარ ზვიადად. ახლა ჩემში მრავლდება ქრისტე ღმერთის ზეობა, ხედვა ერთობ შობილი საუნჯეკი ტრიადად, ღმერთი ჩემი სამშობლო, დანისლების ხეობა. მადლობა. აკაკი, აბა მოვრძაინ აკაკი. რაღაც არ გინოდა ჯერ, რა იცოდი რომ ეს იქნება, მე პირველი მას ვიზახოდი. გამარჯობათ, მოგესალმებით. ძალიან დიდი პატივია და ძალიან დიდი სიხარულია ჩემთვის ამ ჟურნალში დაბეჭდა, ურთიერთობა ბატონ მიხოსთან, ბატონ ლევანთან და ბატონ მიხოს მეუღლესთან, საოცარ ადამიანთან, რომელიც ძალიან დიდი ამაგია ამ სასწავლებელში და თითოეულ ადამიანთან ურთიერთობაში, საოცარი ადამიანია. და რაც შეეხება გამომსვლელებს, ძალიან ბევრ მათგანს ვიცნობდი, ზოგთან მეგობრობ, ძალიან კარგი განცდაა, რომ მათთან ერთად მეც აი ამ ჟურნალში მოვხდი. რაც შეეხება ლექსებს და ჩემს დაწერილ ლექსს თუნდაც, გავკადნიერდები და ერთ ლექსს, რომელიც ეხლახან ჩემი წიგნი გამოვიდა, ზედრო მაწერია, აი ამ ლექსს წავიკითხავ თუ შეიძლება. მზემრო სიცივე სულში იკმარა,
დღეს შენობა სითბოთ შემარგე. ფიქს სასუფეულის კართან მოუყავარ შენამდე. ცა რა თბილია სხივთა მზერიდან, გრძნობა მოუკირწყლე განცდის სერამდე. ბედნიერება მოდის ჩემიდან შენამდე. სამყაროს სუნთქვად გულში გიჩერებ ღმერთო ეს გრძნობა მარად შემარგე. შენამდე ერთი გაფიქრება შენამდე. ერთ ლექსაც წავიკითხავ და აღარ შეგაწყენთ თავს. კარგი. ემოციის ლაბირინთი. რა სიყვარული შემასწავლა შენმა თვალებმა, რა იმედები გავაცრუეთ, როცა დავშორდით. ახლა კი ვხვდები რა ყოფილა, თურმე წამება. დიდნი ვიყავით, მაგრამ მართლა როგორ ბავშობდით. როგორ გვიყვარდა იმედებში ცურვა უსაზღროდ. არც სიხარული გვანატრებდა თავს, ონავარი იყო კამათი, წამიერი ისიც უსაგნო. ყოველ დღისაზე მზე საჩვენო დამომავალი. როგორ ვითვლიდით ემოციას თითებზე გულში, და ამ ყველაფერს ჰქონდა რაღაც დიდი აზარტი. ამ ემოციის გახსენება ჩემ თავს არ უშლი, ისიც ხომ გახსოვს მაისში, რომ უმალ დაზამთრდი. ზამთარს ყინვები მევაჩუქე სეტყვასთან ერთად. წლობით ნაგროვებს უტოვებდი დეკემბერს ფიფქებს. ან იქნებს ჯობდა ეს სიტყვები აქამდე მეთქვა. ვსაუბრობ რადგან ემოციებს ჩემს თავში ვიკულევ. ეხლა ჩემ ძვირფას ნინია ყოჩიშვილს თხოვრო მოვიდეს და ერთი ლექსი წავიკითხოს თავისი მიზანი. აი შულო, აი. მოგესალმებით. მე მინდოდა გადავრჩენილიყავი და ალმანახი ცოტა ადრე ჩავარდნილიყო ჩემ ხელთ, რომ სხვისი ლექსი წამეკითხა იქამდე მომეწიებინა და არა ჩემი, მაგრამ საბოლოოდ ვერ გადავურჩი შერცხვენას და წაგიკითხავ საკუთარ ლექსს. იქამდე კი ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ბატონ მიხოს, იმიტომ რომ მას შეუძლია საკუთარ თავში დაგანახოს და აღმოგაჩენოს ის, რისიც თავად არ გჯერა და გულისიღრმეში ძალიან გინდა რომ გჯეროდეს. და აგრეთვე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ქალბატონ თამარ უჯუხუს, ჩემს მასწავლებელს, ჩემს ძვირფას ლექტორს, რომელმაც ძალიან შემოყვარა კავკასიელი ხალხი და კავკასიური ენები. უხრმეს მადლობა თქვენ. ახლა წაკითხავთ ჩემს ერთ ლექსს. მოკლედ, ძველად როცა ბაკალავრიატის სტუდენტი ვიყავი და ძალიან ხშირად დავდიოდი მეტროთი, ხშირად მხვდებოდა ხოლმე ერთი ქალი, რომელიც ერთსა და იმავე ფრაზას იმეორებდა და ეს ფრაზა იყო იმდენად მუსიკალური, იმდენად განსხვავებული, აი სულ სხვანაირი წყობა ჰქონდა მის აბსოლუტურად ჩვეულებრივ წინადადებას, რომ არ შეიძლებოდა ყურში არ გაგჯენოდა და მერე მთელი გზა აქედან წეროვნამდე, დევნილთა დასახლებამდე, ყოველდღე დავდიოდი თბილისიდან საქეთიგით, არ გეფიქრა ამ ქალზე და იმაზე, რა გზა გამოიარა, როგორი ბავშვი იყო და ალბათ ბავშვობაში ყველა ათამამებდა როგორც ყველა ბავშვს. და დღეს დადის მატარებელში და ამბობს, ძალიან მინდა რომ ზუსტად გითხრათ, როგორც ამბობდა ის ქალი და მერე ლექსიც ასე წავიკითხო. ამბობს დაახლოებით ასე: გასაფერადებლებია ლარად. შეიძლება გაგახსენდათ ეს ქალი, ბოლო პერიოდში აღარ მინახავს და წაგიკითხავთ მოკლედ ამ ლექსს. გასაფერადებლებია ლარად, ჩემი მთელი ქალობაა ლარად და დაღლილი ფეხებია ლარად, გაბრუებული თავია ლარად, ვაგონ ვაგონ სიარული ლარად, ჩემი ძველი ოცნებებიც ლარად, ჩემი დიდი მომავალიც ლარად, ჩემი სასმელ საჭმელია ლარად. გასაფერადებლებია ლარად, ჩემი ღამის თენებაა ლარად,
ჩემი დღის დაღამებაა ლარად, ჩემი საშოვრის ცხოვრებაც ლარად, გასაფერადებლებია ლარად. დიდი მადლობა. შორიდან მოტანილ ქარს ვადევნებ, ვადევნებ თვალს, და თუ შენ მიჰყავხარ ჩქამს, და თუ შენ მიჰყავხარ ხმას, და თუ შენ მიჰყავხარ დროს, და თუ შენ მიჰყავხარ თოვლს, მე ვეღარ მოვიგებომს. მე ვეღარ გავყვები კვალს, შენი ნაბიჯების თვლას, მე ვეღარ ვიპოვი მზეს, ჩვენ შორის გადებულ გზებს, მე ვეღარ მოვნახავ მეს. შენს გულში შენახულ თვლებს, ჩემს გულში ჩაგროვილ ქვებს, ჩვენ შორის არსებულ ხედს, ჩვენ შორის არსებულ ხიდს, ჩავარდნილ ჩატეხილ ხეს, მე ვეღარ მოვყავარ ზღვას, ზღვას დიდი თვალები აქვს, შენი ხმა შორია და ჩემს მხრებზე ვასვენებ მსგავს, შენი ფრთის სინონიმ ფრთას, თოლია თოვლის ფერთმას, ეს ფრენა შენს ფრენას გავს, მაგონებს სულ ბოლო წამს, მე თუ ვერ მოვიგებომს, შენ ვეღარ გააპოფცას. მადლობა. ერთი მზის ლოყება გოგო წელს კარგ ლექცებს, თანთა მომლაც, არ ვიცი მოვიდა თუ არა, სუმ პირდება მოვალო და არ ვიცი არ მოვიდა. აქ ხო არ არის შემთხვევით? ნატალი დარასელია შენ პირდა მოვალო? არც ნატალია დარასელია. ხო. მაშინ ჩემს საყვარო ლალი ჭეშმარიტაშვილს ვთხოვ, რომ წაიკითხოს თავისი ერთი ლექსი. მოგესალმებით, უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ კავკასიურ სახლს, ყველა იმ ადამიანს, ვინც მუშაობდა ამ ალმანახზე. ჩემთვის კავკასიური სახლი არის მართლა ყოველგვარი პათეტიკურობის გარეშე მეორე სახლი და სახლიდან რომ მოდიორ ხოლმე ხუმრობა აქვს რომ სად მიდისო და სახლშიო ისევ და ეს არ არის სახლი, არ არის ადგილი, არის განცდაო და ზუსტად ჩემთვის ამასთან ასოცირდება. ბევრს აღარ გავაგრძელებ, ყოველთვის რატომღაც მიჭირს ხოლმე სიტყვებით გამოვხატო და ჩავატიო ის მადლიერება, რომელიც ამ ადგილის მიმართ მაქვს და ამ ხალხის მიმართ, რომელიც ამდენს მოს რომ დაინახოს ადამიანში ის, რაც უჭირთ ხოლმე, აი თუნდაც საუნივერსიტეტო სივრცეში ან სადღაც, ანუ ესეთ ადგილებშიც კი, რატომღაც უკვე ჭირს ისეთი ადამიანის მოძებნა, რომელიც სხვაში, მით უმეტეს სტუდენტში, მასე უმცროსში დაინახავს რაღაცას, რაც შეიძლება მე უფრო დიდ რაღაცად იქცეს და ბატონი მიხოს სახით, ქალბატონი თამარის სახით, ჩემი აზრით ესეთი ადამიანები არიან და მინდა რომ მეოთხე წელია უკვე ქართული ვარ ამ პროექტში და არასოდეს არ მინდა რომ მოშორდე, იმდენად ვარ უკვე დამოკიდებული, კარგად დამოკიდებული ამაზე. ეს ლექსი, რომელიც ცოტათი განსხვავებულია ადრინდელი ჩემი ლექსებისგან, რომელიც ძირითადად იყო ხოლმე ეს როგორ ვთქვა, ბავშვურ სიყვარული იქნება ტრფიალება თუ ასე შემდეგ და პეპლები და ათასი ამბე. ანუ დასაძრახისი არ არის. არა, მე ბავშვურ სიყვარულს კი ბატონი გავაკეთე აქცენტი. დიახ, და ეს უკვე არის აი ზრდასრულობაში რომ შედიხარ და რაღაცა უსამართლობები რომ გაწუხებს, რაც ჩვენ ქვეყანაში ცოტა არ არის. და აი ასეთ თემაზეა შემდეგი ლექსი. ორიოდე სიტყვა ქვეყანაზე, რომელიც არ გძულს. შენ დაიბადე ქვეყანაში, რომელიც არ გძულს. შენ დაიბადე ქვეყანაში, რომელშიც ყველაზე მეტი პოეტია. შენ დაიბადე ქვეყანაში, რომელშიც ყველაზე მეტი წაუკითხავი პოეტია. შენ დაიბადე ქვეყანაში, რომელშიც მაინც იწყებ ლექსის წერას აი ამგვარად. თუ ეს ადგილი შეგიყვარდა და შენ არ ახარ, არც ამირანი, არც პრომეთე, არც აქილევსი, შენ არ ხარ ზევსი, არც ოდისევსი და მაინც გესმის, ვინ არის მედროვე, ვინ არის ბოროტი, ვინ არის თვითმარქვია, მაშინ უნდა მოითმინო ეს სიყვარული. თუ არ მოითმენ, უნდა გახდე რიგითი ფირალი, აბრაგი, რევოლუცია. ერთი სიტყვით რობინ ჰუდი თუ არა სისონა დარჩია მაინც. თავი შენი შენ გახდეს მხოლოდ, მეტი არ გსურდეს, არ გინდა მეტი. მწერალთა კავშირის კიბეებზე თავს ნუ მოიკლავ, გვიან მიხვდებიან ეს რატომ ქენი, დაწერე ბევრი და დაწერე მწარე. არ წახვიდე გერმანიაში, წადი ტყეში. ტყეშიც კი მოვლენ, მაგრამ დროს იგებ, რომ თქვა სათქმელი, რომელიც იბრძვის, რომელიც ხვებსაც შეუნგრევს სხეულს, რომელიც შექმნის დიად პრეცედენტს. ბოლოს მოკლავენ, ეს შენ ციცოდი, ასია როცა ვერითმენ ტრფიალს. არ შეიზიზღო ხალხი, რომელიც
რომელიც არაფერს ამბობს, გძულდეს მათი დუმილი. მათ მორკავს მშიერ მათ მორკავს შვილი, მშიერი შვილი და კიდევ უფრო მშიერი ცოლი. ქვებს რომ უხარშავს კოცონზე შვილებს, მშვიდი სიკვდილის მოსატყუებლად. მძიმე აქვს ზურგი, მძიმე აქვს ენაც. Ну დაიღლები დაღალე მტერი, იმაზე ფიქრით რომ არიღლები და არ მთავრდება შენი მისია. დევნით დაღალე, სამი ნაბიჯი წინ გაუსწარი გოლგოთის გზაზე. არ დაისვენო ქუსლები სულ რომ აღარ შეგჭეს. ოჩო ფეხებით მაინც უნდა გაყოლო მიწა და ეს ფეხები ესობოდეთ გულში მტარვალებს. თავისუფლების ფეხსაცმელი გაცვეთილია, ძლამდე ჩასული, მაგრამ ყველაზე ღრმა ნაკვალებს ტოვებს გრუნტებზე. ბოლო ნაბიჯი, შენ თლად გაცვდი, დახვედი ძლამდე. სულში აყვავდნენ ჰორტენზიები. ფეხები ეკვრის ერთმანეთს და შეძვალდებიან, ხელები გასწვრივ თავის ზეცისკენ. ბოლო ნაბიჯი, ჩაესობი მიწაში მყარად. ჯვარს გიწოდებენ, სიმბოლო ხარ ნაწამები თავისუფლების. შენ სიმბოლო ხარ თავისუფლების ქრისტეს გარეშეც. ყველაზე მაღალ ფერდობიდან გადმომზირალი გიყურებს ყველა, ვისაც ზურგი არ უქცევია. დაიმ ყველაში მე ძაღბოჭდი საუბედუროდ. ორა ტკბილია ეგ ქარები მაგ მთაზე მქროლი, ალბათ ნიავსაც უხარია შენთან შეხება. არ ხარ და მაიც ისე მსუთქავ შენი სხეული, თავისუფლებით ცავსე ფილტვი აღარ იცლება. ახლა სანამ ბატონ ლევას სიტყვას გადავცემენ და ის ისაუბრებს ჩვენ ერთ-ერთ რუბრიკაზე თარგმანებზე, მინდა წინასწარ და მე რო აღარ გავაგრძელო, თუ გავიგრძელ და საკმაოდ და რო არ დაგღალოთ, მინდა ყველას დიდი მადლობა გადაუხადო. არა მარტო ვინც ლექს წერს, არა მარტო მას ვინც მოთხრობას წერს, ვინც ამასეთი ლიტერატურული შემოქმედებით იმის დაკავებული, არამედ ამ ფრონტზე, ესე იგი ჰუმანიტარულ სფეროში მოღვაწე ადამიანებს, ვინც გინდა მეცნიერები იქნებიან, მწერლები იქნებიან, პოეტები იქნებიან, პროზაიკოსები, რომელიც ამ გადარეულ ქვეყანაში, ამ დროში, რომ კიდევ პაულობენ დროს, როგორც ქალბატონაც სირამ შესანიშნავად თქვა, რომ სხვასაც გაუზიარო, სხვაგანაც გავიდნენ იმიდან, იმ ჩაკეტილი წრიდან და აი ეს მოახერხო, რასაც თქვენ ახერხებთ. ამისათვის ყველას ძალიან დიდი მადლობა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის შესანიშნავი, რასაც აკეთებ და რასაც თავდადებულად, ახლა ყველა ლოჯისტიკის მენეჯერი ხო ვერ გახდება რა, აი ეს ფრონტი ხო საჭიროა, ზოგი კავკასიოლოგი გახდება, ზოგი შეიძლება მე დროთა განმავლობაში ყველა არ გააგრძელოს, მაგრამ ის საკუთარი სამყარო ყოველთვის მასთან დარჩება და ყოველთვის ასე იქნება. დიდი მადლობა. ეხა ბატონ ლევას გადავცემ სიტყვას, რომ ილაპარაკოს ჩვენს ერთ-ერთ ძალიან კარგ რუბრიკაზე თარგმანები, სადაც ძალიან კარგი თარგმანებია წარმოდგენილი. მე ისედაც ბევრი ვილაპარაკე ერთ-ორ სიტყვას გეტყვით თარგმანებზე, მაგრამ მანამდე ნინოს თხოვ, თუ შეიძლება, რომ მისი თარგმანი წაიკითხოს და ფონს შექმნის, ფონს შექმნის. გთხოვთ ნინო. მიუხედავად იმისა, რომ პირველად არ ვდგავარ აქ, მაინც ყოველთვის ნერვიულობ. მოგესალმებით, დიდ მადლობას მოგახსენებთ. ეს ნამდვილად ჩვენი ყველას მეორე სახლია. დიდი მადლობა ჩემს მასწავლებელს, ქალბატონ თამარს, უნდა ვთქვა, რომელიც ძალიან დიდ საქმეს აკეთებს კავკასიური ენების გადარჩენისთვის. და ეს უნდა დავინახოთ და ვაღიაროთ. დიდი მადლობა ჩემი ხოძიას, ესე უნდა ვთქვა, რომელიც კვირაში ერთხელ მახსენებს, რომ რაღაც უნდა გავუგზავნო, რომ ვუმალავ. და უკვე მეც დანაშაულის გრძნობას მაწუხებს ხოლმე, რომ მეთქე აი მოვძებნო. და ეს თარგმანიც პირველად ბატონმა მიხომ დამაწყებინა. აქაც ვიპოვე ჩემთვის საყვარელი პოეტი ემილი დიკინსონი. დიდი მადლობა. უკმაყოფილება მადლობა. სულ ორი ლექსია და მალე წავიკითხო. მე არავინ, შენ ვინ ხარ? მე არავინ, შენ ვინ ხარ? შენც არავინ, არ გთხოვ სახელს, მასშტავ წყულდეთ, ჩუმად თორემ უსათუოდ გაგვამხელენ. ჩემი გული ითხოვს შვებას.
გული პირველ შვებას ითხოვს, შემდეგ ტკივილთ და ამაგას, ნარკოტიკის მცირე დოზას ტანჯვის გადასავადებლად. Мере ძილად მიეკდები, იტყვი, იყოს ნება შენი. Სიკვდილი კი დროს იხელთებს, აღასრულოს განაჩენი. ეხა სანამ მე ერთ-ორ სიტყვას გეტყოდეთ, კიდევ გავაჭიანურებ ჩემი სიტყვით გამოსვლას და მე ვთხოვ გიორგის, ძვირფას გიორგის, რომ ჩვენ ვამაყობთ იმით, რომ სხვა ქვეყნებიდანაც გვაწვდენენ თანამედროვე ტექნოლოგიების საშუალებით თავის ნაშრომებს და ჩვენ გვაქვს რამდენიმე ვიდეო, სადაც ადამიანები თავიანთ დამოკიდებულებას გამოხატავენ. არეცალად ზუსტად ამ დროს რო ჩართულიყვნენ და აი ჩვენი ავტორები მაგალითად საბერძნეთიდან ქალბატონი ჯულიანა ტაბატაძე. ხო? სწორად. კი, ჩავრთოთ. შეიძლება შუქი ჩააქროთ, აი თქვენს უკანარი. ხო, ერთი შუქი რო ჩავაქროთ, რომ ჯულიანა კარგად დავინახოთ. აი. გამარჯობა, მე ვარ ჯულიანა ტაბატაძე. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ბატონ მიხეილ ბეროშელს იმისთვის, რომ მომეცა საშუალება რომ ალმანახში დაბეჭდილიყა ჩემი მოთხრობები. ბედნიერი ვარ ამისთვის და უღრმესი მადლობა და გულწრფელი მადლობა. ასევე მადლობა მინდა გადაუხადო მთელს თქვენ შემოქმედებით ჯგუფს, იმიტომ რომ უაღრესა ძალიან მაგარ საქმეს აკეთებთ. მთელი გული და სული თქვენთან ვარ. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ და უდიდეს წარმატებას გისურვებთ. აი მოდით სიტყვას მოусმინოთ ბულგარეთიდან. ნათია გოჯორაშვილი, რომლის ასევე მოთხრობა დაბეჭდილით. არა გვაქვს? ა, გადაბმულია? გა. მე რა ჩაგეწერათ შპარგალკაში? აქ არ არის. კეთი. გადავაბათ მაშინ და იტყვიან ვინ არიან და როგორ. გამარჯობათ. მე ვარ ზაქრო სეხნიაშვილი. პროფესიით ჟურნალისტი. იმ თაობას ვეკუთვნი, ჩემო კარგებო, რომელმაც უამრავი ტკივილი წვალება და იმედგაცრუება ნახა. ამ ქარიშხლიან წუთისოფელში. ამის მიუხედავად საკუთარ თავზე ვარ გაბრაზებული. ვიზარმაცე და რამდენიმე კარგი საქმე შუაგზაზე მივატოვე. არ მინდა ჩემი უგერგილობა ვინმე გაიმეოროს. ახალგაზრდებო, შვილებო, ღმერთმა ისე გამოღვაწეოთ, ისე გადიდგოროთ სამშობლოს რომ გაუხარდება. მით უმეტეს ამის შესანიშნავი შანსი გაქვთ. ყავთ ბატონი მიხო, ქალბატონი თამარი. მათი თაოსნობით შესანიშნავი ორგანიზაცია, რომელიც საოცარ შანსს გაძლევთ დღევანდელი თუ მომავალი სამეცნიერო განათლების საკვლევისას. ყველაზე ძალიან იცით რა მიხარია. ამ სიტყვით ჩაღრილ ალმანახში ჩვენი რაჩას მამათა და შვილთა ხით ჩაუტეხლობა. გული ამიჩუდა ამ ხნის კაცი ბავშვებთან რომ დამბეჭდეს. ჩემს 90-იანელ უნივერსიტეტელ ჯგუფელებსა თუ მეგობრებს, ისე ამათ, ისე ამათ, როცა ეს გაიგეთ, რომ არ ვიცი. მოკლედ, თქვენ ხართ იმედი. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ კავკასიურ სახლს, დიდსა თუ პატარას, თქვენს ალმანახს, ჩვენს სამყაროს, ჩვენი ქვეყნისა და ზოგადად კავკასიის სადიდებლად. განა ვერ ხვდები? განა ვერ ხვდები რა შრომაა ჩადებული ამ საშვილიშვილო საქმეში? გაიხარეთ, გაიხარეთ ყველა. გისურვებთ წარმატებებს. მე ვარ ნათია გოჯორაშვილი. ჩემი რამდენიმე პროზაული ნაწერი დაიბეჭდა ლიტერატურულ ალმანახში. ვთვლი, რომ ეს არის ჩემთვის და ბევრი სხვა დამწყები თუ არა დამწყები ავტორისთვის ძალიან კარგი შესაძლებლობა და უდიდესი მოტივაციის მომცემი. ვინაიდან მე როდესაც ვთქვათ ბატონ მიხოს დაუგზავნე ჩემი ნაწერები, არ მქონდა იმის მოლოდინი, რომ სადმე დავიბეჭდებოდი, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ როდესაც გავიგე, რომ აპირებდა ჩემი ნაწერების გამოქვეყნებას, ეს იყო უდიდესი მოტივაციის მომცემი, იმდენად
მერე გავაგრძელე კიდევ წერა, შეწყვეტილი მქონდა კარგახნის და საკმაო მოტივაციის მომცემი იყო ეს და ასევე იმდენად ასე ვთქვათ თავდაჯერებულად ვიგრძენი თავი, რომ ლიტერატურულ გაზეთშიც გავაგზავნა ჩემი რამდენიმე ვერლები და დამიბეჭდეს და თვლი, რომ ძალიან კარგ საქმეს აკეთებს კავკასიური სახლი და ძალიან ბევრ ადამიანს აძლევს არაჩვეულებრივ შესაძლებლობას იმისთვის, რომ განვითარდეს, განვითაროს თავისი უნარები და ჰქონდეს მოტივაცია უფრო მეტის წერისთვის და მეტის კვლევისთვის. დამთავრდა? კი ბატონო. მეგობრებო, მე თავს აღშეგაწყეთ, მოკლედ გეტყვით, მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდარი და გამორჩეული განყოფილება არის ამ ჟურნალში, თარგმანის განყოფილება. შეგვიძლია თამამად მოვიწონოთ თავი. მარტო გვარების დასახელება რა თქმის, ისეთი ავტორები არიან აქ დაწყებული: გეორგ ტრაკლიდან ჰერმან ჰესე, ბერტოლდ ბრეხტი, ალენ გინსბერგი, პაბლო ნერუდა, სალვატორე კვაზიმოდო. აი მათი ჩამოთვლაც კი უკვე მე მგონია, რომ ლიტერატურული გემოვნების მქონე ადამიანისთვის და ადამიანებისთვის ბევრს ნიშნავს. მე ხა ლიტერატურის სპეციალისტი არ გახლავართ, მე პროფესიით პოლიტოლოგი ვარ, ამიტომ ცოტა სხვა რელსებზე გადავიყვან დროებით ჩვენს მსჯელობას. ყველაზე მეტად მახარებს მე იმას ის, რომ ალმანახის ამ ნომერში თარგმანის განყოფილებას ლაიტმოტივად გასდევს სამართლიანობის თემა, მათ შორის სოციალური სამართლიანობის თემაც. თქვენ მაგალითად რომ ავიღოთ ერთი ავტორი, რომელიც ბწყინვალედ თარგმა ბატონმა ნიკოლოს შაფაქიძემ, ალენ გინსბერგმა. ბევრი იცნობს მას როგორც დიდ პოეტს, დიდ შემოქმედს, დიდ მწერალს, მაგრამ ნაკლებად იციან სამწუხაროდ საქართველოში, თორემ სოფლიოში მეორე მხარით უფრო იცნობენ, ნაკლებად იციან იგი როგორც დიდი მებრძოლი. მებრძოლი რასობრივი უთანასწორობის წინააღმდეგ. მებრძოლი მეოცე საუკუნის მეორე ნახევარში ჩამოყალიბებული კაპიტალიზმის და მისგან გამომდინარე უსამართლობის წინააღმდეგ. ალენ გინსბერგი გამორჩეული იყო იმით, რომ არასდროს არ ეგუებოდა ელიტების მიერ დადგენილ წესრიგს და მუდმივად მზად იყო აჯანყებისთვის. და მისი მთელი ცხოვრება იყო აჯანყება, აი სხვების მიერ თავს მოხვეული წესრიგის წინააღმდეგ. ალენ გინსბერგი გამორჩეული გახლდათ ასევე მშვიდობისთვის ბრძოლაში. თქვენ იცით, რამდენ იმპერიალისტურ რომს საწარმოებენ ხოლმე დიდი ქვეყნები, და იცით ეს ვიეტნამის ომის თავგადასავალი, მან რა გავლენა მოახდინა ამერიკულ საზოგადოებაზე და რა ტიპის მოძრაობები წარმოქმნა, და ალენ გინსბერგი ყოველთვის იყო პირველი და მთავარი მესიტყვე აი ამ ომის და ომის ღირებულებების წინააღმდეგ ბრძოლის. და ჩვენ ბედნიერები უნდა ვიყოთ, რომ ალენ გინსბერგის ორი უნიშნულოვანესი ტექსტი ხელთ გვაქვს და თუ წაიკითხავთ ამ ტექსტებს, ნახავთ საიდან იღებდა იგი ენერგიის წყაროს თავისი აი ამ ბრწყინვალე შემოქმედების შესაქმნელად. და სამაგალითო პიროვნება გახლდათ იგი იმის გამოც, რომ სახში არასოდეს არჩებოდა, მხოლოდ კალამით და კალმით ბრძოლით არ შემოიფარგლებოდა და სადაც საჭირო იყო ბრძოლის წინახაზზე ძიდგა აი ამ სამართლიანობისთვის დარაზმული ხალხის გვერდით. ასე რომ დიდი მადლობა ნიკოლო შაფაქიძეს, ძალიან გვჭირდება მე მგონია ჩვენ საზოგადოებაში სამართლიანობისთვის ესეთი ნიჭიერი და მართლა ღვთისგან ხელდასმული ასე ვთქვათ მებრძოლების გაცნობა და ცოდნა. მადლობელი ვარ მე ბატონი მეორე ნიკოლოზის ბატონი და მეორესაც შ აქ გვარში ხო, ბატონი ნიკოლოზ შამუგიასი. ნუ ბევრი ლირიკა არის აქ, ბევრი ტექსტი არის მისი, ბევრი ავტორი თარგმნა მან, მაგრამ გამოვარჩევდი ბატონ პაბლო ნერუდას. პაბლო ნერუდაც ასევე დიდი ადამიანი იყო, ისიც მხოლოდ პოეტი არ ყოფილა. და პოეტი საკმარისია, ესე არ უნდა მეთქვა, მხოლოდ პოეტი კი არა, ნამდვილი პოეტი იყო. ანუ არ შემოიფარგლებოდა არც ის მხოლოდ ასე ვთქვათ ფურცელზე რაღაცის დაწერით,
დიდი შემოქმედები შექმნით, ხო, პაბლო ნერუდა გახლდათ ჩილეში, ჩილეს სენატორი, სალვადორ ალიენდეს, დიდი მებრძოლის და დიდი ადამიანის უშუალო და უახლოესი თანამებრძოლი, მისი მეგობარი და ჩილეს დემოკრატიისთვის თავგანწირული ადამიანი, მას მთელი სიცოცხლის განმავლობაში უქმნიდნენ ხოლმე საფრთხეს, ბევრჯერ წასულა სიკვდილზე. Და მე ყოველთვის მაუწევდა, როცა პავლო ნერუდას ვკითხულობ, რომ ადამიანი არის მუდმივი, ასე ვთქვათ, განადგურების საფრთხის წინაშე. სულ დაძდევენ, ნებისმიერ დროს შეიძლება მოკლან. Და ამ დროს ის პოულობს დროს, რომ ატმის ტოტში აღმოაჩინოს სიყვარულის ენერგია, გამოიტანოს ის მკითხველთან, გააცოცხლოს ეს, აი, ძალიან მაღალი, ასე ვთქვათ, ლირიკული ფორმებით და ესე იგი, რაც არ უნდა თარგმანი იყოს, ახლა ორიგინალურად ესპანურს ჩვენ არ ფლობთ, აი, ჩანს ის ოსტატობა ქართულ ენაშიც, ბწყინვალედ გადმოდის ის ოსტატობა, რომელიც პაბლო ნერუდას აქვს. და აი ეს მებრძოლი კაცი, ხმალამოღებული კაცი, უცებ მთლიანად ეძლევა ხოლმე აი ამ პოეზიის მორევს და ვერც კი წარმოიდგენ, რომ ეს კაცი სენატორია, ან ტყეში დაზდევენ, ან პარტიზანებთან ერთად არის, ან ანდებში არის ასული მეშახტეების გაფიცვაზე და მათ სოლიდარობას უცხადებს. და რომ რა მეორე პაბლო პიკასო, ის ვერ გადაურჩებოდა აი ამ რეპრესიებს, რომლებიც გამოიარეს პინოჩეტის რეჟიმის დამყარების შემდეგ ჩილესში სამართლიანობისთვის მებრძოლებმა. და მესამე ავტორი, რომელსაც გამოვყოფ, და მადლობა მას, რომ თავისი თარგმანები სტუდენტურ ალმანახში დაბეჭდა, ეს ბატონი მიხო გახლავთ. ბატონ ეხა ჰერმან ჰესეს, სადაც ბატონი ლევანი არის აუდიტორიაში, კრიტიკოსი და გერმანისტი, ეხა ჰერმან ჰესესე და გეორგ ტრაკლიზე მე ვერ დავიწყებ ლაპარაკს, მაგრამ შესანიშნავი ლექსი აქვს ნათარგმნი ბატონ მიხოს, მუშა კითხულობს სოფლიო ისტორიას, ბერტოლდ ბრეხტის, და იცით, რომ ბრეხტიც არ ყოფილა მხოლოდ პოეტი. Упросторат поэти иго, диди поэти иго და ამითი მოიცავდა თავის ყველა სფეროს. დიდი დრამატურგი იყო და მოიცავდა ამითი მთელ სფეროს. და შესანიშნავი ლექსია, მე დაბეჯითებით მოგიწოდებთ, რომ მას გაეცნოთ და სვამს მართლა იმ კითხვას, რომელიც ყველას უნდა გვაწუხებდეს. ჩვენ ვიცით და ეს კითხვა ილია ჭავჭავაძესაც აწუხებდა, ხო? გახსოვთ, როგორ წუწუნებს ილია ჭავჭავაძე, რომ საქართველოს ისტორია, ეს არის მეფეთა ისტორია. არსად არ ჩანს ადამიანი. და ბერტოლდ ბრეხტიც იგივე ტალღაზეა და გვეკითხება, რომ ვიცით, რომ თებეში კედელი აშენებული, ვიცით, რომელი მეფის დროს აშენდა, მაგრამ ვიცით იმ მუშების სახელი, ვინც ამ კედელს აშენებდა. ვიცით მაკედონელი, რომ ინდოეთამდე მივიდა, მაგრამ არ ვიცით იმ გმირების სახელები, ვინც თავი დადო აი ამ ტიპის დიდი სახელმწიფოს და დიდი ელინური სივრცის შექმნისთვის. ასე რომ აი ბერტოლდ ბრეხტიც გვეუბნება იმას, რომ ისტორიაში ნუ დავინახავთ ხოლოდ მეფეებს და დავინახოთ უბრალო ადამიანი, მისი შრომა. და აქ მე მახსენდება ხოლმე ყოველთვის ბატონ მიხომ ეს ლექსი, რო წამალკითხა, ეგრევე გამახსენდა, სწორად მინდა წარმოთქვა მისი გვარი, იმიტომ რომ ძალიან გავს სხვა ქართველი პოეტების გვარებს და ავტორების, დიდი ავტორების გვარებს, ხო? ოთარ ჭილაძე, ხო იცით? და არის ოთარ ჭელიძე, პოეტი. და აქ გენიალური ლექსი ქიტესა, რომლის არსი ესეთია, რომ რატომ არ დამარქვა დედამ ქიტესა, ძველი ქართველი გლეხის სახელი. ანუ იმ ადამიანის სახელი, იმ უსხელოს უფლისციხელის სახელი, ვინც თავი გაწირა რომელიღაც ბრძოლაში, რომლებიც თლად ბექა და ბეშქენოპიზრები არიყვნენ, მაგრამ რომელიღაცა ჩუქურთმას აკეთებდნენ ტაძარზე, რომლებიც დავივიწყებთ, არ გვახსოვს ვინ არიან, მაგრამ შეიძლება მათ ქიტესა ერქვათ და ის უნდა გვახსოვდეს. ანუ ის ლექსიც არის აი ამ უსახელო გმირებზე, უსახელო შემოქმედებზე, იმ ადამიანებზე, რომლებმაც ბევრი გააკეთეს, მაგრამ ისტორიამ მათი სახელი წაშალა. ოთარ ჭელიძემაც შეგვახსენა ეს და ბატონმა მიხომ წინვალეთ თარგმნა ბრეხტის გენიალური ლექსი „მუშა კითხულობს სოფლიოს ისტორიას“ და შეგვახსენა, რომ ყველაფერი, რაც ჩვენ სირგული ვარი, მარტო ერთი ადამიანის შემოქმედების ნიმუში არ არის, ხო? ადამიანები ინდივიდუალურად შეიძლება ქმნიან რაღაცებს, მაგრამ მათზე გავლენა აქვს კოსმოსსაც,
იმ დიდებულ არარაობასაც ადამიანებს მიგვაცილებს ხოლმე პოეზია და ირგული მყოფ ადამიანებსაც, რომლებიც მათ სოციალურ გარემოს ქმნიან. ასე რომ ჩვენ თამამად შეგვიძლია მოვიწონოთ თავი შესანიშნავი და გამორჩეული თარგმანის გამყოფილებით აი ამ კრებულში და დიდი მადლობა ორ ნიკოლოს და ბატონ მიხოს ამისთვის. დავიშალეთ, დიდი მადლობა. მომავალ წელს მე იმედი მაქვს, რომ კიდევ გამოვცემთ ამ კრებულს. დიდი მადლობა. ურმესი მადლობა მოიწონეთ.